BMG დილა მშვიდობის ყველას წარმატებულ კვირეულს გისურვებთ. ორშაბათია 30 აპრილი, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ვიწყებ საქმიან დილას BMG-ს გუნდის სახელით მოგესალმებით ტევ პირველზე ყველას. დღეს გამორჩეული დღეა საქართველოში, შეიარაღებული ძალების დღე აღინიშნება. ქართული არმია დაარსებიდან 27 წლის იუბილეს ზეიმობს. მე მაინც იმედიანი ვარ, რომ საქართველოს რჩეული ადამიანების ის კოჰორტა, რომელიც დღეს შრომობს, რომელიც იგწვის საქართველოს სამსახურში, ყოველთვის და გამორჩეულად იგრძნობენ თავს სამშობლოში, გაფასებულნი იმ სამსახურისთვის, რასაც განსაკუთრებული უანგარობით, მინიმალური პირობებით, რასაც ჩვენი დღევანდელი ბიუჯეტი და შესაძლებლობები გვაძლევს ცხადია. მოღვაწეობენ ტევ პირველის და BMG-ის სახელით მადლობა თქვენ სამშობლოს გამორჩეული სიყვარულისთვის, უანგარო ცხოვრებისეული არჩევანისთვის, რომელსაც საქართველოს სამსახურში ყოფნა ჰქვია. ამ ხმლით მოგებულია უამრავი ბრძოლა. შენც უნდა გახდე მტრისთვის ავადმომსაიფი და შენც უნდა მოიგო შენი ქვეყნისთვის უამრავი ბრძოლა. კარგად დაიმახსოვრე, პაპა. მუსაიფი კახთ ბატონი ირაკლისა. ეგ რას ნიშნავს, მამა? ეგ ნიშნავს, რომ იყო ავადმომსაიფე მტერთან და ყოველთვის დაამარცხო ბრძოლის ველზე. ყველას ჩვენ სამხედრო მოსამსახურეებთან ერთად გვეამაყოს ამ დღით. ამ დღეს ულოცავ ყველას, მოქმედს თუ გადამდგარს, რიგიც თუ მაღალჩინოსანს. ვინც ერთი აგური მაინც დადო ამ ყველაზე საშურის საქმის ქართული არმიის მშენებლობაში. წინ გაცილებით მეტი გამოწვევა გვაქვს და სრულად შეცვლილი მსოფლიოს და ტექნოლოგიების პირობებში უმთავრესი საზღვრები ჩვენი თავდაცვის უნარიანობასთან ერთად ეკონომიკა რჩება, რომელიც განსაზღვრელი და გადამწყვეტიც იქნება ძლიერი, მობილური და მაღალპროფესიული, მოტივირებული ქართული არმიის არსებობისა.
ამიტომაც ვართ ჩვენ BMG ქართული ეკონომიკის და მისი ბიზნესის ჭეშმარიტი მეწარმეების და არა გადაზულუქებული თვითმარქვია ანტრეპრენერების მუდმივ სამსახურში ვრჩებით გადასახადის გადამხდელთა თანხების მუდმივ და უმკაცრეს ზედამხედველად. ასე გავაგრძელებთ მუდამ სწორუპოვარი ქართული ინსტიტუციების შესაქმნელად და გასაძლიერებლად. ამასობაში კი მსოფლიო ბანკის შედარებით პოზიტიური ამბავი და რეიტინგიც წამოგვეწია მსოფლიო ბანკს მადლობა გვიწილა და პოზიტივი ორშაბათს დილიდან მსოფლიოში საერთაშორისო მოგზაურების რაოდენობის მიხედვით საქართველო 45 ადგილზეა. მსოფლიო ბანკის მონაცემებით მსოფლიოში ყველაზე მეტი უცხოელი ვიზიტორი აი საფრანგეთს სტუმრობს და 2016 წელს მათმა რაოდენობამ 82 მილიონს გადააჭარბა. მეორე ადგილს შეერთებული შტატები იკავებს, ისინი 77 მილიონ ვიზიტორს მასპინძლობენ, მესამე ადგილზე კი ესპანეთია. მსოფლიო ბანკის მონაცემებით თუ კი 1995 წელს მე მინდა რომ ყველამ კარგად დაინახოს ერთგვარი შედარებითი სტატისტიკური ანალიზი. 1995 წელს საქართველოს მხოლოდ 85,000 უცხოელი ვიზიტორი ესტუმრა. 2016 წელს მათი რაოდენობა 6,361,000-მდე არის გაზრდილი. თქვენ ახლა გრაფიკაზე ხედავთ ზუსტად იმ რუს თუ როგორ იზრდებოდა ამ წლების განმავლობაში დაახლოებით 10-11 წლის განმავლობაში უცხოელი ვიზიტორების რაოდენობა საქართველოში. 2016 წელს მსოფლიოში უცხოელი ვიზიტორების ჯავრმა რაოდენობამ 1,2 მილიონს გადააჭარბა. ყველაზე ნაკლები საერთაშორისო მოგზაური ნუგაგი გვერდებათ გვინეას სტუმრობს და მათი რაოდენობა წლიურად 16,000 არ აღემატება. აი 2017 წლის ჯამური მონაცემებით კი საქართველოში უცხოური ტურიზმიდან შემოსავალი 2 მილიარდ 750 მილიონი დოლარი გახდათ, რაც 585 მილიარდით, ანუ უკაცრავად 5 ენა მიყილა ნეტა ამინ. 585 მილიონით მეტია გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. მოკლედ 2017 წლის ჯამური მონაცემებით ტურიზმის წილმა თლიან შიდა პროდუქტში თითქმის 7%, 6,19%-ს მიაღწია GDP-სთან მიმართებაში. ცოტა გავხალისდეთ დილა ადრიანი. ჩვენში უყვართ სტუმრები, თუმცა კარგ მასპინძლობას შესაბამისი შემოსავლები სჭირდება, ხო და აი ამ გადმოსახედიდან ზედმეტად კაცრად ნუგაშჯით ახლა ჩემი პროლოგის აი ამ შემდეგ გმირებს. კარგი და წესიერი ხალხია და არ მგონია 16-23 მაისს სიღნაღის თეატრის დასი, რომელიც კანადას სტუმრობდა, ისინი მონაწილეობდნენ საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალში ადგილზე. მოკლედ ფესტივალის დასრულების შემდეგ თეატრის 6 თანამშრომელი კანადაში სამუშაოდ დარჩა. ასე სიღნაღის მუნიციპალიტეტის გამგებლის ინფორმაციით დასის გამგზავრების საკონსულო მომსახურებისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 11,000 ლარი დაიხარჯა. ეს ის შემთხვევა არ არის. როცა კაპიკებში უთვლით სახელმწიფო უწყებებს დახარჯულ თანხებს. აქ სხვა ამბავია და გიამბობ. მოკლედ კახეთის საინფორმაციო ცენტრს თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელმა მურად ვაშაკიძემ ისეთი არაჩვეულებრივი ამბავი უამბო, რომ კანადაში მყოფმა ქართველებმა დასში სამუშაო წევრებს შესთავაზეს სამსახური, რის გამოც მათ თეატრთან, ანუ თელავის თეატრთან მოქმედი სამუშაო ხელშეკრულება გაწყვიტეს. 23 მაისს დასრულდა ფესტივალი, რის შემდეგაც 6 ადამიანმა, რომლებსაც ასე ვთქვათ, შესთავაზეს სამუშაო, გადაწყვიტეს დარჩენა და მათ რა უთხრეს? საათში $20 გადაგიხდითო. ვიზები ყველას 15 ნოემბრამდე ჰქონდა, შესაბამისად სავიზო რეჟიმს არ სწავლობდნენ და მათი წასვლა კი სპონსორმა და მე, ამას საუბრობს თეატრის გენერალური დირექტორი, დავაფინანსეთ, რაშიც ფული გადავიხადეთ, საქმე სრულად გაკეთდა და მთელი 3 პრიზით დავბრუნდით უკან. თეატრის ხელმძღვანელი ბრძანებს, რომ კომუნისტური რეჟიმი აღარ არის და მათ ვისაც ეს ვიზის პერიოდი სადაც უნდა იქ შეუძლიათ გაატარონ, ამიტომ მეც მარტივად დავაწერინე ამ ხალხს იქვე განცხადებები სამსახურიდან წასვლაზე. სხვათა შორის ყველა მსახიობი არ არის, ზოგი მხატვარია, ზოგის გამნათლებელი, ერთი მაგალითად რადისტია. აი ესეთი რამ მოგვიყვა. უпростоრად კახეთის საინფორმაციო ცენტრს გაუგზიარა მურად ვაშაკიძემ. წარმატებები თელავის დას კანადაში. ესახელებინო საქართველოს განსაკუთრებული და გამორჩეული პროფესიონალიზმით. იმერეთში კი არჩევნები დასრულდა. ხო, სხვათა შორის არჩილ კერესელიძის და მარიამ ბარათაშვილის არაჩვეულებრივი სიმღერით
ოქტომბრის მარჯნისფერ საპოვნელაზე დასცხეს გამარჯვებულებმა პარტიულებმა გაგანია გაზაფხულზე. ეს იქით იყოს და ჩვენთვის ძალზე მნიშვნელოვან მშენებლობას ქუთაისის აეროპორტის ტერმინალს მინდა ყველამ ერთად გადავხედოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. განახლებული ტერმინალი 2019 წლის დასაწყისში აეროპორტის სრული რეაბილიტაციის დასრულებისას უნდა გაიხსნას. ახალი ინფრასტრუქტურა აეროპორტს 3-ჯერ მეტი მგზავრის მიღების შესაძლებლობას მისცემს, ვიდრე დღეს მას აქვს. აი ამ ვიდეო გრაფიკიდან ჩანს და შესაბამისი ვიდეო კადრებიდან თუ ახალი ტერმინალი რა ფორმატის იქნება და რა მასშტაბის შენდება, მაშინ ქუთაისის აეროპორტი მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად ევროპული გარემო იქნება, ტერასებიანი შესასვლელით და ძალიან ლამაზი დიზაინის გაზრდილი გაფართოებული საერთაშორისო აეროპორტის შემოგვემატება. სხვადასხვა ტენდერის მიხედვით, რომელიც ამ სამუშაოების შემსრულებლის მოსაძიებლად ტარდებოდა, განსაზღვრული იყო, რომ შიდა ფართი 0 ნიშნული ზემოთ 13105 კვადრატული მეტრია. და პროექტის თანახმად ტერმინალის ღირებულება 23.305.085 ლარი იყო. ტენდერში გაიმარჯვა და ახალ ტერმინალს სამშენებლო კომპანია ანაგი აშენებს, იმედია ვადები აღარ გადაიხედება და მომავალ წელს ამ დროს უკვე კარგად ამოქოქილი ამბები გვექნება. მინდა გითხრათ, რომ დღეს შედარებით განსხვავებული ფორმატია. ეს ეხება ყველაფერს, მათ შორის ჩვენ ანონსებსაც. ყველაზე მეტად ამ ანონსებაში დაგვას, რომ ჩვენმა კიდევ ერთმა თანაწამყვანმა ის სულ რამდენიმე წუთში ოდნავ მოგვიანებით შემოგვიერთება, გულისხმობ ბუკა პეტრიაშვილს, რომელმაც დაანონსა თავისი პირველი სტუმარი, რომელსაც კიდევ ერთხელ გითხარით, სულ რამდენიმე წუთში უმასპინძლებს, თუმცა ეს გახდა იმის მიზეზი, რომ როგორც იქნა მეღირსა და ანა ოპიაშვილი დასაწყისშივე პროლოგშივე დავიბრუნე. ჩემთან აქ გვერდზე არის და შესაბამისად შემომეხიდება პროლოგის წარდგენა. ჟანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის. გიორგი მაყურებელს დავბრუნდი აქეთ ლოკაციაზე, მაგრამ არც იქით ასე ვიწყებ და სულ მალე გადავინაცვლებ, თუმცა იქამდე დახვედრას და აეროპორტზე ვერ გამოვტოვებდი ამბებს. მასპინძლობა ქართული უკვე ჰორტესის სტანდარტით იქნება. საქართველოს სასტუმროების, რესტორნების და კაფეების ფედერაცია ევროპის სასტუმროების, რესტორნების და კაფეების გამაერთიანებელი ორგანიზაციის ჰორტესის წევრი გახდა. საქართველოს სასტუმროების, რესტორნების და კაფეების ფედერაციის პრეზიდენტის ქეთევან მელაძის ინფორმაციით, მათი ფედერაცია ერთ-ერთია უკვე 29 ევროპული ქვეყნის 40-მდე ასოციაციას შორის, რომელიც 1979 წელს არის დაარსებული და შესაბამისად ისინი სწორედ ამ ორგანიზაციის წევრები არიან. იმედია, ეს კიდევ ერთი ნაბიჯი იქნება მათ შორის მომსახურების სფეროში სტანდარტების გაუმჯობესების. მით უმეტეს, როცა ტურიზმის ზრდა თვალსაჩინო და მაღალია და ამ მხრივ მიღებული სიკეთებით ძალიან ბევრისთვის საგრძნობი. აი კონკრეტული მაგალითიც. 2012 წლის შემდეგ საქართველოს სამთო კურორტებზე ტურისტების რაოდენობა არის 491%-ით გიორგი გაზრდილი. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სულ ცოტა ხნის წინ გავრცელებული ინფორმაციით, გუდაურში, ბაკურიანში, სვანეთის სამთო კურორტებსა და კურორტ გოდერძიზე ბოლო წლებში საქართველოში როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო ტურისტების რაოდენობა, ანუ 6 წელიწადში გაიზარდა 491%-ით. ხო, 491, არც მეტი და არც ნაკლები, ხო? ერთი ძალიან მაინტერესა როგორ არის და რა პრინციპით არის დათვლილი ეს ყველაფერი. მატება რომ არის, ეს არის ფაქტი, მაგრამ ან რა პერიოდია, რის მიხედვით არის შერჩეული, აი შენ როგორ ატყობ, რა რაოდენობა გამოიყვანა? ესეც ამავე ინფორმაციაშია გამოყვანილი და ახსენდი მეთოდოლოგია. კი, კითხვა ნამდვილად საინტერესოა, საიდან გამოვიდა 491. არც თავები დაუთვლიათ, არც ფეხები დაუთვლიათ და რაოდენობა ორზე არ გაუყვეთ. თავად ამბობენ, რომ მონაცემების წყარო ავსტრიული კომპანიის სკიდატას ტექნიკაა, რომელიც უკონტაქტო გამშვები პუნქტების დამონტაჟების შედეგად ვიზიტორების ზუსტ რაოდენობას ითვლის. ამავე ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ 2017-2018 წლებში სამთო კურორტებზე ვიზიტორების რაოდენობა იყო 25%-ით გაზრდილი. მაგალითად, გუდაურში 17-18 წლებში 345,997 ვიზიტორს მასპინძლობთ, რაც წინა წელთან შედარებით სწორედ რომ 25%-იანი ზრდა. ბაკურიანს რაც შეეხება ამავე პერიოდში, ანუ სულ ახლახანს დასრულებულ ზამთრის სეზონზე,
წინა სეზონთან შედარებით, ან 2016-17 წლის ზამთრის სეზონთან შედარებით ვიზიტორების რაოდენობა 15%-ით გაიზარდა. და ჯამში იყო 112,704 ვიზიტორი. მაღალმთიან აჭარაში კი მესამე წელია, რაც ეს ადგილი დამსვენებელს მასპინძლობს. სათხილამურო სეზონის თანახმად გასულ წელთან შედარებით ვიზიტორების რაოდენობის ზრდა იყო 129%-იანი. გასაგებია ისიც, რატომ არის ამ ხელამაჩვენები, როცა ბაზა დაბალია. ამ სეზონზე კურორტ გოდერძიზე იყვნენ 10,283 ვიზიტორის მასპინძლები. სვანეთის შემთხვევაში თეთრმუძე, სადაც სათხილამურო სეზონი ძალიან აქტიურად მოქმედებდა, წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით ვიზიტორთა რაოდენობა 122%-ით გაიზარდა, ჰაწვალის შემთხვევაში 119%-ით არის ზრდა. თეთრმუცსა და ჰაწვალის ჯამში 35,890 ვიზიტორი სწრაფდა. ზუსტად ორჯერ მეტი, ვიდრე გვინეაზე ერთად აღებული, რომელიც მსოფლიო ბანკის რეიტინგის მიხედვით ბოლო ადგილზეა. ზამთრის სეზონია და გვინეა რომ გაიხეს შუაზე 35,000-ზე, ფაქტია რომ ვერ არის, თორე არ დაინდობდა მსოფლიო ბანკი ანაა. ნუაკნინებ ძალიან ხო ჩვენ თავს. ბარსაც აკნინებ ხოლმე პერიოდულად და მას შემდეგ რაც BMG-ს გუნდმა მოკლედ დაიწყო, დაუბრუნდეთ ახლა ბარს მართლა საქართველოს საფონდო ბირჟის ყოველკვირეული მიმოხილვა და მადლობა ამისთვის ჩემს კოლეგა ლევან თაღიაშვილს. აიცით როგორი ტენდენცია შეინიშნება, რომ საბაჭრო სესიებზე 1-დან 3 გარიგებამდე მინიმუმ ხორციელდება ყოველ კვირაში. ამ თემას არ მოვეშვებით, იმიტომ რომ ვთვლი რომ ჩვენც ვიქნებით ერთ-ერთი ძრავი საქართველოს საფონდო ბირჟის ამოქმედებისა და გააქტიურებისა ამ ქვეყანაში. ეს საუბარია რომ საუკეთესო შემთხვევაში თვეში არის 10-12 გარიგება, რაც იდეაში კატასტროფული მაჩვენებელია და საქვეყნის საფონდო ბირჟებს თუ გადავხედავთ, ნახავთ რომ იქ 10-12 გარიგება წუთებსა და წამებში და ან საათებში სრულდება უარეს შემთხვევაში. და არათუ ტრეში, არათუ თვეში. ნუ ხა ტრადიცია იდეაში არც ამ კვირაში არის დარღვეული. სავაჭრო სესიების დროს ეროვნულ ვალუტაში ერთი გარიგება დაიდო. საქართველოს ბანკმა მიიღო მონაწილეობა სააქციო საზოგადოებამ სულ 70 აქცია გაყიდა, თითო 80 ლარად. ამიტომ ჯამში გარიგების ღირებულება 5600 ლარი იყო, შეერთებულ დოლარში გარიგება არ განხორციელებულა. სხვა დროს არასაბირჟო გარიგებების შედარებით უკეთესი სიტუაციაა ხოლმე, თუმცა ამ კუთხით სიახლე ნამდვილად გვაქვს. იგი ნეგატიურია სამწუხაროდ და აქაც მხოლოდ ერთი გარიგება დაიდო და ისიც ლარში, რომლის მოცულობა 250 აქციაა, ჯამური ფასი კი 3000 ლარი. აქ საუბარია სააქციო საზოგადოება საქშენ მეცნიერებაზე. აი რაც შეეხება სხვა სიახლეებს, თელასი 14 მაისს ჩაატარებს აქციონერთა კრებას, სადაც 2017 წლის ანგარიში და სხვა მნიშვნელოვან საკითხებს განიხილავენ და ჩვენ მივყვებით ამ თემას. მოდი წავიდეთ შეჯამებისკენ. ჯამში საფონდო ბირჟის, საქართველოს საფონდო ბირჟის კაპიტალიზაცია უცვლელია 3 მილიარდ 63 მილიონი ლარი. წინა კვირასთან შედარებით საფონდო ბირჟის ინდექსი GSX-ი კვლავ დაეცა და ამჟამად მისი მაჩვენებელი 197 პუნქტია. აი პირდაპირ უცხოური ინვესტიციების სახით კი დაახლოებით 30 მილიონი დოლარი დაიხარჯა. კომპლექსი შექმნა კომპანია BD Property, რომელიც 1,300 მილიონი დოლარის კაპიტალის მქონე უძრავი ქონების საინვესტიციო ფონდის Quadrum Properties წარმომადგენელია საქართველოში. მე ვსაუბრობ ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციაზე და კომპანიაზე, რომელმაც თბილისი Gardens-ი გახსნა ზუსტად შაბათ დღეს. ამ გახსნაზე იმყოფებოდა საქართველოს მთავრობის პირველი ვიცე-პრემიერი დიმიტრი ქუმსიშვილი. მინდა გითხრათ, რომ ამ ფონდს ასევე ეკუთვნის სავაჭრო გასართობი ცენტრი East Point-ი და კომპანიის წარმომადგენლების ინფორმაციით, მარტო თბილისი Gardens-ის პროექტმა 3000-ზე მეტი ახალი სამუშაო ადგილი შექმნა. ეხლა კი ვისაუბრეთ ამ თემაზე, მაგრამ მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რას ფიქრობენ საქართველოს საფინანსო სისტემაში მიმდინარე რეფორმებზე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები. ძალიან მოკლედ, მუდისმა შეაფასა ეროვნული ბანკის მიერ კომერციული ბანკებისთვის დაწესებული ახალი რეგულაციები, შეფასება შემოსავლების დადასტურების გარეშე სესხების გაცემის შეზღუდვას ეხება და კერძოდ სების რეგულაციებს, რომ ბანკებმა სესხები მხოლოდ მომხმარებელთა გადამხდელ უნარიანობის სრულფასოვანი ანალიზის შემდეგ უნდა გასცენ. ასეთი სესხების საერთო თანხა არ უნდა აღემატებოდეს ბანკის საზედამხედველო მემოპატიეთ კაპიტალის 25%-ს. მუდისი აღნიშნავს, რომ აღნიშნული სესხების გაცემისას ჯანსაღი სტანდარტის დამკვიდრებას შეუწყობს ხელს
ამასთან სააგენტო მიუთითებს, რომ ცვლილებები ხელშეუწყობს საბანკო ბიზნესის ზრდას, განსაკუთრებით სწრაფად მზარდ მაღალშემოსავლიან სამოხმარებლო დაკრედიტების კუთხით. ამასთან შეამცირებს საცალო სესხების პორტფელის საკრედიტო რისკებს და შინა მეურნეობების დავალიანებების ზრდის ტემპს. Moody's აღნიშნავს, რომ ბოლო წლებში საცალო კრედიტების ზრდა GDP-ს ნომინალურ ზრდას უსწრებდა და მაგალითად გასული წლის ბოლოს 28%-ით გაიზარდა და კერძოდ სექტორის სესხების ზრდამ 11% შეადგინა. Moody's-ის საკრედიტო შეფასება ახალ რეგულაციებზე პოზიტიურია და შესაბამისად ასეც რჩება. ეხლა კი მეგობრებო, მაინც უკვე ჯამში დრო დგება, რომ ნახოთ მთლიანად ჩვენი დღევანდელი გადაცემის ანონსი, საქმიან დილას გულისხმობ, იმიტომ რომ წინ ძალიან საინტერესო ამბები გველის საინტერესო ამბები როგორც სტუმრიანობის კუთხით, ისევე როგორც ძალიან მნიშვნელოვანია პირადად ჩემთვის, ჩემი კოლეგის და BMG-ის გუნდის გამორჩეული წევრის ალექსი პეტრიაშვილის სრულიად დამოუკიდებელი სატელევიზიო დებიუტი. ამ დამოუკიდებლობას იგი არასდროს უჩიოდა თავისი ცხოვრების მანძილზე და დღეს კიდევ ერთხელ დასტური იქნება ერთი, მაგრამ სანამ ბუკას წარვადგენ, მოდი კიდევ ერთხელ ვნახოთ საქმიანი დილის ანონსი. 30 აპრილს დილას საქმიანად იწყებენ ალექსი პეტრიაშვილი და მისი სტუმარი ეტვიდას ბაჟარუნასი. სტუმრობენ ლიკა ლომთათიძე, მაია ბელიაშვილი, მამუკა ტუსკაძე, გიორგი პაპავა, გივი ადეიშვილი, დავით ბოტკოველი და ალეკო ბოლქვაძე ელენე ჩუმახიძესთან ერთად. ორშაბათის ტრადიციით ემილ ავდალიანი მორიგ ვიდეობლოგში მიხეილ კალანტაროვის ბიზნესზე მოგვიყვება. დილა საქმიანია TV პირველზე. დილა უთენია ვიწყებთ სტუმრიანობას ალექსი პეტრიაშვილთან ერთად მიზეზსაც აიახავე მოგახსენებთ. დღეს და ხვალ თბილისი ნატო საქართველოს სახალხო დიპლომატიის ფორუმის მასპინძელია. ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება და დღის წესრიგის მიხედვით ფორუმზე მისასალმებელი სიტყვით სწორედ პრემიერს და პრეზიდენტს ელოდებიან. გახსნაზე ასევე იქნება პარლამენტის თავმჯდომარე და ნატოს გენერალური დირექტორის თანაშემწე სახალხო დიპლომატიის საკითხებში თაჯან ილდენი. გიორგი, სანამ სტუმარს და მასპინძელს წარვადგენთ, მოკლედ ვიტყვი, რომ ამ ფორუმის მთავარი თემებია საერთაშორისო უსაფრთხოებასთან დაკავშირებული გამოწვევები, გააქტიურებული ჰიბრიდული ომის პირობები, სახალხო დიპლომატიის და სტრატეგიული კომუნიკაციის როლი რეგიონში, პროპაგანდასთან ბრძოლის მეთოდები და გამოწვევები, ტრადიციული და სოციალური მედიის მნიშვნელობა თანამედროვე სახალხო დიპლომატიაში. დაერწმებულ ინტერვიუს დროსაც არ ავსებთ. არა, მაგას როგორ შეიძლება და ღონისძიების მიზანია სახალხო დიპლომატიის ექსპერტთა ხელის გაფართოების ხელშეწყობა, ინფორმაციისა და გამოცდილების გაზიარება. ნატოს წევრ ქვეყნებთან ერთად საერთო სტრატეგიისა და მიდგომების შემუშავება. მესამედ იმართება ჩვენი ქვეყნის დედაქალაქში, ჩემო ბატონო, ეს ფორუმი და ჩემთვის განსაკუთრებით პატივია, რომ მას პირველად საქმიანი დილის ეთერით ხსნით ფაქტობრივად და რაც თავარია ბუკა პეტრიაშვილის თანაწამყვანობით. ხალბატონებო და ბატონებო, ალექსი პეტრიაშვილი, BMG-ის პოლიტიკური მიმოხილველი და მისი სტუმარია ეტვიდას ბაჟარუნასი. ლიტვის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი, იგი საგანგებო დავალებათა ელჩია სწორედ ჰიბრიდული საფრთხეების საკითხებში. ბუკა მოგესალმებით, დილა მშვიდობის, მოხარული ვარ, რომ დილის 8 საათიდან ერთად ვართ და შრომობთ BMG-ის და მთელი ქვეყნის საკითხილდღეოდ. მოგესალმებით, ანა გიორგი, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს, ვერთები მილოცვას საქართველოს შეიარაღებული ძალების დღისადმი. ულოცავ ყველა ჩვენს მამაკაცს და ქალს სამხედრო ფორმაში, ჩვენ შეიარაღებულ ძალებს და მთელ ჩვენ ქვეყანას. დიდ მადლობას ვუხდით მათ და დიდება ჩვენს გმირებს. Now it's time for our interview. დროა ჩვენი ინტერვიუსა. ეს არის ჩემი პირველი ინტერვიუ. It's a great pleasure. ჩემს ცხოვრების განმავლობაში და ძალიან დიდი სიამოვნება და პატივია წარგადგინოთ ქართული საზოგადოების წინაშე. ჩემი პირველი სტუმარი არის პატივსაცემი ელჩი ჰიბრიდული საფრთხეების მიმართულებით, რომელიც არის ძალიან გამოცდილი ელჩი. გააჩნია არაერთი საინტერესო პუბლიკაცია ჰიბრიდულ საფრთხეებთან დაკავშირებით, ისევე როგორც ჩვენ სამეზობლოსთან დაკავშირებით. გაკეთილი იყოს თქვენი მობრძანება საქართველოში. დიდი მადლობა. ძალიან
სასიამოვნოა თქვენი ვიზიტი. 2016 წელს თქვენ დაწერეთ თქვენ სტატიაში დაგეგმულად სიტყვა ჰიბრიდი მაშინ შედეგებში ეს ამოაგდებდა ჰიბრიდული მანქანის ფოტოებს და ამას სჭირდებოდა დამატებითი ასე ვთქვათ ინფორმაცია იმისათვის რომ მოეგდო საკითხები ჰიბრიდული ომის შესახებ. არ არსებობს განმარტება, არ არსებობს განსაზღვრება ჰიბრიდული საფრთხეების შესახებ დღემდე. თუმცა ჩვენ ყველანი ქართველები თუ ლიტველები საკუთარ თავზე გამოვცადეთ, ჩვენ ყველამ გამოვცადეთ საკუთარ თავზე მე-20 საუკუნეში ჰიბრიდული ომის შედეგები. შეგიძლიათ თუ არა მოკლედ მიმოიხილოთ და დაახასიათოთ ჰიბრიდული საფრთხეები, რომელიც დღესდღეობით არსებობს. პირველ რიგში დიდი მადლობა იმისთვის, რომ მომიწვიეთ ამ პროგრამაში და ასევე დიპლომატიურ ფორუმზე, რომელიც ცოტა ხანში იწყება. წელს საქართველოს ლიტვასათვის ძალიან მნიშვნელოვანი წელია, ჩვენ აღვნიშნავთ დამოუკიდებლობის 100 წლის თავს. საქართველოს ცოტა ხანში აღნიშნავს 100 წლის იუბილეს დამოუკიდებელი სახელმწიფოსა და გილოცავთ, რა თქმა უნდა, ამ მნიშვნელოვან თარიღს, რაც შეეხება ჰიბრიდულ საფრთხეებს, ჰიბრიდულ ომს. ეს სიტყვა თვითონ საკმაოდ უხერხულად ჟღერს, რას ნიშნავს ჰიბრიდი, რას ნიშნავს ჰიბრიდული ომი. მე ჯერა რომ თეორეტიკულ განსაზღვრებაზე მნიშვნელოვანი არის მისი შინაარსის გაგება და ამ შინაარსის გაგება შეგვიძლია თუნდაც რუსეთის ინტერვენციის მაგალითზე უკრაინაში და თუნდაც რუსეთის თავდასხმის მაგალითზე საქართველოზე. Ukraine events. We Lithuanians, we say remember 2008 ჩვენ ლიტველები ვამბობ ძალიან ხშირად გახსოვდეთ 2008 წლის აგვისტოს ომი, რომელიც არის ჰიბრიდული ომის და ჰიბრიდული საფრთხის მაგალითი. The more we in the West start to analyze what Russia is doing. დასავლეთში ჩვენ ვაანალიზებთ ყველაფერს, რასაც რუსეთი აკეთებს, იქნება ეს არჩევნების მიმართულებით, პროპაგანდის მიმართულებით, რადიკალური პოლიტიკური ძალების მხარდაჭერის მიმართულება და სფერო იმისათვის, რომ გაართულოს გადაწყვეტილების მიღების პროცესი სხვადასხვა ქვეყნებში. In case of Ukraine to meddle into Ukrainian affairs. უკრაინის მაგალითად სწორედ ამ მექანიზმებს მიმართა რუსეთმა თუ იქნება ეს თუნდაც საფრანგეთში, სადაც რუსეთი შეეცადა გავლენა მოეხდინა არჩევნების პროცესზე, ან თუნდაც ამერიკის შეერთებული შტატების საარჩევნო პროცესზე და მე შემიძლია არაერთი მაგალითის მოყვანა, სადაც ძალიან კარგად ჩანს ჰიბრიდული ომის ელემენტები. We quote NATO EU decisions. In 2016 and then 2016 წელს in the same year EU NATO და ევროკავშირი იღებს ჰიბრიდული ომისა და საფრთხეების განსაზღვრებას, რაც გულისხმობს იმას, რომ ეს არის სამხედრო და ნახევრად სამხედრო ზომების, ასე ვთქვათ, კომბინაცია. და მე ხაზს უსვამ, რომ ეს გულისხმობს სამხედრო და არასამხედრო ზომების კომბინაციას ყველა, ასე ვთქვათ, პროცესში. იქნება ეს სპეცნაზი, რომელიც ახდენს შენობების ოკუპაციას თუ ყველა სხვა დანარჩენი თანმხლები პროცესები, რომელიც ამ პროცედურას ახლავს თან. ეს ყველა ეს კომბინაცია ისახავს მიზნად კონკრეტულ ასე ვთქვათ წინაპირობას.
Foreign Affairs of Lithuania, Linas Linkevičius, when თქვენ აღნიშნეთ ლიტვის საგარეო საქმეთა წარმომადგენელი, რომელიც ღიად საუბრობს ანტიპროპაგანდის შესახებ, ის ყოველთვის ძალიან კაცრად გამოდიოდა და აფიქსირებდა საკუთარ პოზიციას. დასავლური დემოკრატიული და ამბობდა, რომ დასავლური დემოკრატიული საზოგადოება აგებს საკუთარ ბრძოლას რუსეთის წინააღმდეგ. Fake news, which is the იქნება ეს undivisible part Stari news-ის გავრცელება თუ კონკრეტული პროპაგანდა, ეს არის ჰიბრიდული ომის ნაირსახეობა. შესაბამისად, ევროკავშირი იღებს კონკრეტულ გადაწყვეტილებებს და ჩვენ ვხედავთ, რომ საერთო სურათი იცვლება, მაგრამ ძლიერად შეგიძლია თქვათ, რომ დემოკრატიული, თქვათ, რამდენად ცალსახად შეგიძლია თქვათ, რომ დემოკრატიული საზოგადოება დღეს რუსეთთან მიმართებით წამგებიან პოზიციაში იმყოფება, ვინაიდან რადგანაც რუსეთი აშკარად ცდილობს დემოკრატიული საზოგადოების დესტაბილიზირებას და ეს ცდილობები მუდმივად იზრდება რუსეთის მხრიდან. ამის მაგალითებს ხედავთ განსხვავებული დემოკრატიული და დასავლური ქვეყნების მაგალითზე, სადაც არჩევნო პროცესზე ცდილობს გავლენის მოხდენას რუსეთი. შეგიძლიათ თუ არა თქვათ, რომ დემოკრატიული საზოგადოება აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ამ პროცესებში ხელი შეუშალოს რუსეთს. რა თქმა უნდა, მე ჩემს მინისტრს, ლიტვის მინისტრს ვერ შევედავები ამ შემთხვევაში, ჩემი აზრით ის არის აბსოლუტურად მართალი იმ მხრივ, რომ ხაზს უსვამს მთავარ პრობლემებს, თავარი პრობლემები გულისხმობს იმას, რომ ჩვენ, ანუ დემოკრატიული საზოგადოება ვარ ძალიან ნელი რეაგირების საკითხში, თუმცა ჩვენ არ ვაგებთ ამ ბრძოლაში, თუნდაც საქართველოში, რადგან სიმართლე არის ჩვენ მხარეს, ჩვენ ვებრძვით პროპაგანდა, შესაბამისად ჩვენ ვერ დავმარცხდებით ამ ბრძოლაში, მაგრამ რასაც მინისტრი უსვამს ხაზს არის ის, რომ ჩვენი სისწრაფე, ჩვენი მოქმედების სისწრაფე არის ძალიან დაბალი. მაგალითისთვის ვთქვათ ესპანეთის მაგალითი, ავიღოთ მე ესპანეთის მაგალითი, ცოტა ხნის წინ განვითარებული მოვლენები კატალონიის გარშემო. ეს იყო ერთგვარი გამომაფხიზლებელი ქმედება ესპანეთისათვის. რამდენი გამომაფხიზლებელი ქმედება მოხდა საქართველოში? ძალიან ბევრი. 2008 წლის აგვისტოს ომი საქართველოში ქვეყნისათვის იყო სწორედ ასეთი გამომაფხიზლებელი მოვლენა, რომელმაც აიძულა ის, რომ ეფიქრა უფრო განსხვავებულად, ემოქმედა უფრო სწრაფად. პირველ რიგში, როდესაც თქვენ ხედავთ, ასე ვთქვათ, განსაზღვრულ მტერს მოქმედების გაწერა არის აუცილებელი. სწორედ ამ მიმართულებით უნდა განვითარდეს ქმედებები რუსეთის წინააღმდეგ. როდესაც იყენებ You don't know whether Russia is engaged, whether Russia როდესაც არ იცი რუსეთი არის თუ არა უშუალოდ ჩართული მოვლენებში, მაგალითად სირიის მაგალითი ავიღოთ. როდესაც ხაზი არ არის გამოკვეთილი, ამ შემთხვევაში პროცესი უფრო რთულდება და უფრო დელიკატური ხდება საკითხი, რომლის გარკვევასაც ვცდილობთ, როდესაც მედიაც ჩართულია. ჩვენთვის დასავლეთ საზოგადოებისათვის მედიის თავისუფლება არის წმინდა. ჩვენ ვერ მიუთითებთ ლიტვის მედიას, რომ გააკეთონ თქვათ ეს კონკრეტული ქმედება და განვითარდნენ ერთი კონკრეტული მიმართულებით, რადგან ჩვენთვის მედიის თავისუფლება არის ძალიან მნიშვნელოვანი, შესაბამისად ჩვენ უნდა დავიცვათ ამ მხრივ კონკრეტული დისტანცია. ჩვენ უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია პოლიტიკას, უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია საზოგადოებას, რათა მათ მიეცეთ მოქმედების საშუალება და ამ ყველაფერს სჭირდება დრო. ამ ყველაფერს სჭირდება ძალისხმევის ინვესტირება. და რომ შევაჯამო, შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ძალიან კარგად ვასრულებთ ჩვენს ფუნქციას ყველა მიმართულებით. მე დიდი სიამოვნებით გავიზიარებ თქვენს ენთუზიაზმსა და ოპტიმიზმს, როგორც უკვე აღინიშნა ამ დილით, თქვენ ესწრებით ძალიან მნიშვნელოვან ფორუმს, რომელიც საქართველოს ნატოს საჯარო დიპლომატიის საკითხს ეძღვნება. So
Georgia has one of, if not the greatest, შესაბამისად საქართველოს ყავს ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მხარდამჭერი ტერიტორიული მთლიანობის მიმართულებით ლიტვის სახით და ჩვენ ყოველთვის გვძნობთ რომ დიპლომატიური ასაუბრებებში თუ ფორუმებზე თუ შეხვედრებზე ამგვარი მხარდაჭერა ყოველთვის არსებობს და ახლა როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ჰიბრიდულ ომებზე ჩვენ შევხვდებით თქვენს წარმომადგენლებს თქვენ შევხვდებით ქართულ წარმომადგენლებს ქართულ ოფიციალურ წარმომადგენლებს და მიმართავთ საზოგადოებას ამ საკითხთან დაკავშირებით შესაბამისად ჩემი კითხვა მდგომარეობს იმაში თუ რა იქნება თქვენი კონკრეტული რეკომენდაციები იმისთვის რომ დავაჩქაროთ ეს პროცესები გავაძლიეროთ ეს პროცესები ვინაიდან ჩვენ ხშირ შემთხვევაში ვაწყდებით რუსეთის ეგრეთ წოდებული მედიის მხრიდან პროპაგანდის ცდილობებს. ეს არ არის ლეგიტიმიზირებული მედია საშუალებები, ეს არის ფსევდომედია საშუალებები, რომლებიც ცდილობენ შემოაღწიონ საქართველოს საზოგადოებრივ ფსიქოლოგიაში. შესაბამისად, რა გზები უნდა გამოვიყენოთ მათ წინააღმდეგ, როგორია თქვენი რეკომენდაციები, ბატონო ელჩო? როგორც ლიტვა ასევე საქართველო არის ძალიან პატარა ქვეყანა და პირველი შეტყობინება რომლის გადაცემა ჩვენ შეგვიძლია არის ის რომ ჩვენ ქართველები უნდა ვუზიარებდეთ საზოგადოებას საკუთარ გამოცდილებას საერთაშორისო საზოგადოებას უკანასკნელი სემინარი რომელიც გავმართეთ მიძღვნილი იყო ნატო უკრაინის ფორუმის თაობაზე რომელიც გულისხმობდა ჰიბრიდული ომის სფეროს ცოტა ხნის წინ მომხდარ რუსეთ-უკრაინის ომის თაობაზე ეს არის ერთ-ერთი რამ რაც უნდა გავაკეთოთ გაუზიაროთ ჩვენი გამოცდილება საერთაშორისო საზოგადოებას ასევე შეგვიძლია გავიზიაროთ ჩვენი სტრატეგიული მეზობლების ასე ვთქვათ მხარდაჭერა და მოვიშველიოთ მათი გამოცდილებაც ეს არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს სტრატეგიული ქვეყნების მხარდაჭერა თუ არა სამთავრობო ორგანიზაციების და მხარდაჭერა უნდა გამოვიყენოთ აუცილებლად ეს ინსტრუმენტები აუცილებელი არის ის რომ ყველაზე მთავარი შეტყობინება დაკავშირებულია იმასთან რომ წინააღმდეგობა ყოველთვის უნდა იყოს უმთავრესად ეროვნულ დონეზე. კომუნიკაციის ხაზი ყოველთვის გადის ეროვნულ დონეზე. თავრობა უნდა იყოს ამ ყველაფრის სათავეში, ენერგეტიკული დამოუკიდებლობა უნდა არსებობდეს ქვეყანაში. იმისათვის რომ დაუპირისპირდეთ ჰიბრიდულ ომს. რა თქმა უნდა აუცილებელია რომ საზოგადოებას ესმოდეს ამ პრობლემის სირთულე, ესმოდეს ამ საფრთხეების სერიოზულობა და უნდა აცნობიერებდნენ თუ რას ნიშნავს ჰიბრიდული ომი, რას ნიშნავს ჰიბრიდული საფრთხე, მაგალითისთვის ჩვენ გვყავს სპეციალისტები, რომლებიც მუშაობენ დეზინფორმაციის მიმართულებით. ისინი ყოველდღიურად საუბრობენ უნივერსიტეტებში თუ სკოლებში იმის შესახებ თუ როგორ უნდა აღვიქვათ რუსული ქმედებები, როგორ უნდა აღვიქვათ რუსეთის მიერ წარმოებული ჰიბრიდული ომები და ჩემი აზრით ძალიან კარგი იქნება თუ კი ქართველები ისწავლიან ჩვენი გამოცდილებიდან. ისინი მიიღებენ ამ ინფორმაციას ჩვენი ცოდნის საფუძველზე. არსებობენ ინდივიდუალები დაახლოებით 4000 ლიტველი ებრძვის ყოველდღიურად რუსეთის მიერ გავრცელებულ დეზინფორმაციას და სწორედ ამის შემოთავაზება შეუძლია საზოგადოებას, რომ ისინი ჩაერთონ ამ ყოველდღიურ ბრძოლაში დეზინფორმაციის წინააღმდეგ თუნდაც და ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ინვესტირება დეზინფორმაციის ბრძოლის წინააღმდეგ დეზინფორმაციის წინააღმდეგ ბრძოლაში და მე მინდა რომ ლიტვას ჰქონდეს ძალიან ძლიერი კავშირები უკრაინასთან, საქართველოსთან, ესპანეთთან, ბრიტანეთთან შეიქმნას ერთგვარი know-how იმასთან დაკავშირებით თუ როგორ უნდა გავუმკლავდეთ ჰიბრიდულ საფრთხეებს და დეზინფორმაციას. დიდი მადლობა ბატონო ელჩო ლიტვასთან ერთად და ლიტვის ელჩთან ერთად ჩვენ შევძლებთ გავუმკლავდეთ ამ საფრთხეებს, ჩვენ გისურვებთ ძალიან კარგ ინფორმაციის გაცვლის პროცედურას ამ ორდღიანი კონფერენციის ფარგლებში, რომელიც დაგეგმილი გაქვთ ჩვენს ქვეყანაში. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, გისურვებთ წარმატებებს. მადლობა ჩვენს პოლიტიკურ მიმოხილველს
კაპეტრიაშვილმა უმასპინძლა ეტვიდათ ბაიარანუს ლიტვის საგარეო საქმეთა სამინისტროს საგანგებო დავალებათა ელჩი ჰიბრიდული საკითხების საფრთხეების საკითხებში თქვენ სულ რამდენიმე წუთში ამ ინტერვიუს სრულ ვერსიას ნახავთ BMG-ზე. მადლობა ბუკას და ბატონ ელჩს სტუმრობისთვის. ეხლა სულ რამდენიმე წუთში უკვე სავალუტო წამში უკვე უკაცრავად სავალუტო მიმოხილვა გველის და ვაგრძელებთ ჩვენს საქმიან დილას. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ჰუალინგის კუთვნილ ქუთაისის ინდუსტრიულ ზონაში მინა პლასტმასის არმატურის მწარმოებელი ქარხნის აშენება იგეგმება. მომხმარებლები ინტერნეტის ხარისხის გაკონტროლებას შეძლებენ. საქართველოს ავიამიმართულებების განვითარების ფორუმზე Road Europe 2018-ზე წარდგენილი პროექტებით და შედეგებით სულ რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეებით ვართ ეთერში. ჰუალინგის კუთვნილ ქუთაისის ინდუსტრიულ ზონაში მინა პლასტმასის არმატურის მწარმოებელი ქარხანა უნდა აშენდეს, რომელმაც პროდუქციის საცდელი პარტია უკვე გამოუშვა. ამის შესახებ BMG-ის ჰუალინგის თავისუფალი ეკონომიკური ზონის აღმასრულებელმა დირექტორმა სუსონ იბლაძემ მიაწოდა ინფორმაცია. მისი განმარტებით ამჟამად საწარმო ხარისხის დამადასტურებელ პროცედურებს გადიან ISO სერტიფიკატის მისაღებად, რის შემდეგაც უკვე სრულ მასშტაბიან ოპერირებას დაიწყებენ. საწარმო აზერბაიჯანულ-ქართული ინვესტიციით არის გაკეთებული და მასში $1 მილიონი ჩაიდო. რეალურად რა ზიანი მიაყენა ოქროს და სპილენძის მომპოვებელმა კომპანიამ RMG მიმ გარემოს პარლამენტის სპეციალური ჯგუფი შეისწავლის. სამუშაო ჯგუფი სულ 15 კაციანი შემადგენლობით იქნება დეპუტატებთან და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან ერთად ჩაერთვებიან ექსპერტებიც. პარლამენტის გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარის ინფორმაციით დეტალური შესწავლა მოხდება ასევე თუ რა ზიანზეა ჯამში საუბარი, რა სახის კვლევები არსებობს და რამდენად შესრულებადია სამინისტროს მიერ გაკეთებული გეგმა. უახლოეს პერიოდში მომხმარებლები ინტერნეტის ხარისხის გაკონტროლებას შეძლებენ. კომუნიკაციების ეროვნული კომისიის თავმჯდომარის განცხადებით. კომისია პროექტზე 10 თვეა მუშაობს, რომლის დანერგვის შემდეგაც მომხმარებელს უკვე შეეძლება, რომ ჩამოტვირთოს სპეციალური აპლიკაცია, რითაც ის შეძლებს რეგულარულად გაზომოს და შეადაროს რამდენად აკმაყოფილებს მასსა და პროვაიდერ კომპანიას შორის დადებული ხელშეკრულებით გათვალისწინებული ინტერნეტის სიჩქარე რეალურ სიჩქარეს. აპლიკაციის ჩამოტვირთვა კი კომისიის ვებგვერდიდან იქნება შესაძლებელი. არგვეთას სატრანსპორტო კვანძის მშენებლობის გეგმასთან ჩამორჩენის გამო კომპანია ტოდინს მკაცრი გაფრთხილება მიეცა. კომპანიის წარმომადგენლებს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველი მოადგილე ირაკლი ქარსელაძე შეხვდა და მოითხოვა, რომ კომპანიამ უახლოეს მომავალში წარმოადგინოს არსებული პრობლემების გადაჭრის გეგმა გრაფიკი, თუ როგორ აპირებს ის ხელშეკრულებით გათვალისწინებულ ვადებში პროექტის დასრულებას.
საქართველოს ავიამიმართულებების განვითარების ფორუმ Road Europe 2018-ზე პროექტები წარადგინა. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით ბასკეთში რიგით მე-13 ყოველწლიურ ფორუმზე მონაწილეობა ევროპის სხვადასხვა ქვეყნიდან 1200-მა დელეგატმა, მათ შორის 300 აეროპორტის, 100 ავიაკომპანიის და ტურიზმის 50-მა წარმომადგენელმა მიიღო. ქართული დელეგაციის ხელმძღვანელის ქეთევან ალექსიძის ინფორმაციით ფორუმზე რამდენიმე პროექტი იყო წარდგენილი, მათ შორის უპირველესად და პირველ რიგში ქუთაისის დავით აღმაშენებლის საერთაშორისო აეროპორტი, რომელიც ამ დროისათვის ფართოვდება და ახალი ტერმინალის სამშენებლო სამუშაოები აქტიურ ფაზაშია. ალექსიძის განცხადებით იყო მოლაპარაკება მათ შორის Air Baltic-თან, რომელიც თბილისის საერთაშორისო აეროპორტში სიხშირეებს ამატებს და მაისიდან კვირაში 4-ჯერ, ხოლო ივნისის-სექტემბრის პერიოდში კვირაში 6-ჯერადი სიხშირედ იფრენს. საქართველოს საავიაციო ბაზარზე ოპერირებას ქუვეითის სახელმწიფოს კიდევ ერთი ავიაკომპანია Kuwait Airways იწყებს. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოში წარმოდგენილი განრიგის მიხედვით ქუვეითი თბილისის საჰაერო ხაზზე რეგულარულ რეისებს 11 ივნისიდან 10 სექტემბრამდე განახორციელებს. რეისები კვირაში 2-ჯერ შესრულდება. ქობულეთის სასტუმრო ჯორჯია პალასის მართვაში კი ესპანური კომპანია შევიდა. ჯერჯერობით კომპანიის სახელი ცნობილი არ არის. სასტუმროს მფლობელი თემურ ჭყონია კი ამბობს, რომ ესპანური კომპანიის მუშაობის შედეგად სერვისის გაუმჯობესებას, ახალი ტექნოლოგიების შემოსვლას, უკეთესი მონიტორინგის სისტემას და უფრო მაღალი კლასის მომსახურებას ელოდება. თუ კი აქამდე სასტუმროს ჰქონდა ფიქსირებული ფასები, ასევე ახალი კომპანიის შემოსვლის შემდეგ ფასები მუდმივად ცვლადი იქნება, რაც დამოკიდებული იქნება სეზონურობაზე, მოთხოვნაზე, დატვირთულობაზე და საბოლოო ჯამში ეს მისივე განმარტებით მომხმარებლისთვის კიდევ უფრო მოქნილს გახდის ამ სასტუმროში დასვენებას. 27 აპრილს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სააქტო დარბაზში კი ინგლისური ენის მართლწერის ეროვნული კონკურსის ფინალური რაუნდი შედგა. NCC-ის პროექტის მიზანი არის სამოქალაქო აქტივობებსა და საერთაშორისო პროგრამებში მასწავლებელთა პროფესიული განვითარება და მოსწავლეების კიდევ უფრო აქტიური ჩართვა. რამდენად მზარდია კონკურსში მონაწილეთა მსურველების რაოდენობა და როგორ მიმდინარეობდა ოლიმპიადა, ამას ჩვენს მოკლე სიუჟეტში ვნახავთ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, სადაც ინგლისური ენის მართლწერის რიგით მე-6 ეროვნული კონკურსი ტარდება. ახლა შეგვიძლია შევიხედოთ დარბაზში და ვნახოთ, როგორ მიმდინარეობს ღონისძიება. საქართველოს 12 სხვადასხვა რეგიონიდან 24 მე-12 კლასის მოსწავლე ეროვნული ჩემპიონის წოდებისთვის იბრძვის. მღელვარების ფონზე სკოლის მოსწავლეები ცდილობენ სწორად დამარცხონ ინგლისური სიტყვები და საკუთარ შესაძლებლობებში დაარწმუნონ როგორც დამსწრე საზოგადოება, ისე საკუთარი თავი. ინგლისური ენის მართლწერის კონკურსი გამოწვევას უგზავნის მოსწავლეებს იმისთვის, რომ იყვნენ აკადემიურად წარმატებულები. კარგად ისაუბრონ და მარტივად წაიკითხონ რთული ტექსტები. ოლიმპიადას არაერთი საერთაშორისო ორგანიზაცია ესწრება, რაც განათლებისა და წარმატების საკმაოდ დიდ რეალს უხსნის, როგორც მოსწავლეებს, ისე მასწავლებლებს. ნესკის ღონისძიება ყოველთვის საინტერესო და სასარგებლოა, მიუხედავად მათი ინგლისური ენის ცოდნის დონისა. მიზანი რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩართულიყო კონკურსში შესრულდა. მე-6 სეზონმა 2018 წელს დიდი ზრდა აჩვენა. საერთო ჯამში 3600-ზე მეტი მოსწავლე, 450 მასწავლებელი და 260 სკოლა იღებს მონაწილეობას ნესკის ადგილობრივ და რეგიონულ რაუნდებში. ინგლისური ენის მართლწერის კონკურსში მონაწილეობა იყო უფასო და ხელმისაწვდომი ყველა მოსწავლისათვის მე-6 მე-12 კლასებში, ასევე მნიშვნელოვანია და აღსანიშნავია, რომ ეს კონკურსი პოპულარული ხდება ყოველ წელს და ამაზე რა თქმა უნდა მოწმობს სტატისტიკაც. წელს მონაწილეობა მიიღო დაახლოებით 3600-მა მოსწავლემ და 400-მა მასწავლებელმა. ვფიქრობთ, რომ ეს არის ნამდვილად მნიშვნელოვანი, ასევე იმ კუთხით, რომ ეს ხელს უწყობს რა თქმა უნდა ეთნიკური უმცირესობების სამოქალაქო ინტეგრაციასაც. კონკურსის ფარგლებში 20 სხვადასხვა ორგანიზაციას მიეცა საშუალება გაცნობოდა ქართველ მოზარდებს. პირველი და მეორე ადგილის გამარჯვებულებს და მათ პედაგოგებს კი სერტიფიკატები და არაერთი პრიზი გადაეცათ. ნესკი კი აგრძელებს იყოს პოპულარული ოლიმპიადა საქართველოში და მიისწრაფვის, რომ გახდეს ღირებული იარაღი საქართველოს გლობალური განვითარებისთვის, უცხო ენის შესწავლის საშუალებით. წარმატებები ნესკ ჯორჯიას. ვინასწრებთ ერთ ჩვენთვის მნიშვნელოვან თემაზე, რომელსაც მრავალი თვის განმავლობაში ვაშუქებთ ამ სტუდიაში. საფინანსო კომპანია საქართველოს დაზარალებულებმა რამდენიმე კვირის წინ კომპანიის ფაქტობრივი მფლობელის მერაბ ფერაძის მხარდასაჭერად აქციაც გამართეს. როგორც დაზარალებულები აცხადებენ, მსგავსი აქციები არ იქნება ერთჯერადი, იგი პერმანენტულ ხასიათს შეიძენს. ეს არ მოხდება მხოლოდ სატუსაღოსთან, ციხესთან, არამედ სხვა სახელმწიფო სტრუქტურების მიმდებარე ტერიტორიებზე, ერთადერთი მოთხოვნით, რათა მერაბ ფერაძის
გათავისუფლება მოხდეს. ამ თემასთან დაკავშირებით მოვიწვიეთ საფინანსო კომპანიას საქართველოს დაზარალებულებიც ჩვენთან ერთად არიან ლიკა ლომთათიძე და მაია ბელიაშვილი, მე მათ მივესალმები, დიდი მადლობა მოგბრძანებისთვის და ჩვენთან ერთად არის მათი უფლებადამცველიც ბატონი მამუკა ტუსკაძე, დილამშვიდობის ბატონი მამუკა. მე მაინტერესებს შესავალში გავაკეთე კიდეც აღნიშნა, რომ ამ სტუდიაში ბევრჯერ ყოფილან ამ კომპანიის წარმომადგენლები. თუმცა არც ერთხელ არ გაჟღერებულა თავის დროზე მერაფერაძის გათავისუფლების მოთხოვნა. იყო პრეტენზიები სახელმწიფო უწყებების მიმართ და არ იყო მერაფერაძის გათავისუფლების მოთხოვნა. რა შეიცვალა დამოკიდებულებაში, თუ შეიძლება რო გითხრათ და შესაბამისად რატომ ითხოვთ ამ გათავისუფლებას? მოგესალმებით. დილამშვიდობის. სამწუხაროდ მე მინდა დავიწყო მისამძიმრებით ჩემი გამოსვლა, იმიტომ რომ ყავს 21 გარდაცვლილი კრედიტორი მეანაბრე ანზორ ფაიქიძე, რომელიც გულის შეტევით 2 დღის წინ გარდაიცვალა. იცით რომ ორმა კრედიტორმა თვითმკვლელობით დაასრულა სიცოცხლე. იცით ცოტა შესწორება კორექცია მინდა შევიტანოთ თქვენს გამონათქვამში. მერაფერაძის მოთხოვნით გამოსვლა სასოწარკვეთილმა კრედიტორებმა მოითხოვეს გარკვეულმა ნაწილმა, მაგრამ მე მინდა ხაზი გაუსვა, რომ ფერაძისთან ერთად დამნაშავე არის სახელმწიფო ინსტიტუტები, რა თქმა უნდა და ჩვენ სახელმწიფო ინსტიტუტების წინააღმდეგ ბრძოლას არ შევწყვეტ, თანაბარ პოზიციაზე თანაბრად არის დამნაშავე როგორც ფერაძე, ასევე სახელმწიფო. იმიტომ რომ ჩვენ ვართ მსხვერპლი ორივესი, ფერაძის და სახელმწიფოსი. დიახ. ან თქვენი ხედვა გვაინტერესებს, რა გახდა გათავისუფლების მოთხოვნის მიზეზი, რას ელოდებით? იმიტომ დავიწყე მისამძიმრებით, იმიტომ რომ მდგომარეობა არის უკიდურესი კრედიტორების, უდიდესი უმრავლესობისთვის ეს იყო საარსებო საშუალება, ეს თანხები, რასაც დივიდენდებს იღებდა ეს ადამიანები. უმრავლესობა 80% არის პენსიონერი და უმშევარი. უკანასკნელი დანაზოგები შეიტანეს ამ კომპანიაში, რადგან ჰქონდათ ასეთი წარმატებული ბექგრაუნდი 9 წლიანი მოღვაწეობის და არც ერთი მთა არც ნაციონალური მოძრაობის და არც ოცნების მოსვლის შემთხვევაში არ მოხდა ამ კომპანიის შეჩერება. რაიმე სახის გარანტია? ჩვენ ვართ კოაბიტაციის მსხვერპლი. არის რაიმე სახის გარანტია ამ ადამიანის გათავისუფლება, რომ თქვენ ამ დივიდენდებს ისევ მიიღებთ, იმიტომ რომ მან ჩაიდინა დანაშაული. ეს თქვა სასამართლომ და ის შესაბამისად იხდის სასჯელს. დღეს გათავისუფლება დასრულებული სასამართლო პროცესები შეიძლება ითქვას და ამიტომ განაჩენი გამოტანილია გასაჩი არ არის გავლილი, მაგრამ დღეს არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე, რა არგუმენტით ითხოვთ გათავისუფლებას? ანუ რის მიღების თქვათ იმედით? აქ უმრავლესობა ფერაძის გათავისუფლებას არ ითხოვს. ეს არის გარკვეული ნაწილი კრედიტორების და მათაც აქვს ას ლეგიტიმური უფლება მოითხოვონ, იმიტომ რომ ჩვენ რეალურ შედეგს ვერ ვხედავთ. ჩვენ დაჭერისთვის კი არ გვინდოდა ბატონი ფერაძე რო ციხეში ჩაგდარიყო. ეს დანაშაულებრივი სქემა სისტემური ხასიათის რო იკვეთება, როგორც ფერაძის, ასევე სახელმწიფო ინსტიტუტების, ჩვენ გვინდოდა დამნაშავის დაჭერა და გვინდოდა რომ ეს თანხები გამოჩენილიყო. ჩვენ მქონდა პარლამენტში მოლაპარაკებები ბატონ გურამ მაჭარაშვილთან, ვითხოვდით რომ ეს წარმოებები 16 სახის წარმოება რაც აქვს გარკვეულ შემოსავალს რაღაცას იძლეოდა და ამიტომ გვინდოდა რომ ეს ეტაპობრივად არ გაჩერებულიყო ეს წარმოებები და ეტაპობრივად აი 1000 ლარიანი, 2000-იანი, 3000-იანი მიანაბრე პენსიონერები, რისთვისაც ეს არის სასიცოცხლო მნიშვნელობის. ხახმა რომ გაესტუმრებინათ, ამზე ქონდა მოლაპარაკება, რატომღაც ეს არ მოხდა. ამიტომ მე მინდა ხაზი გაუსვა რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია დაგვიბრუნდეს თანხები. თორე სახელმწიფო გვეთქვის, აი რა ვქნა, დამნაშავე და დავიჭირეთ, ფერაძე იტყვის რომ მე უკვე მოვიხადე, თქვათ, სასჯელი და ჩვენი თანხები სად არის ამ დროს? სად არის თანხები, როდესაც 9 წელი ეს კომპანია ამდენი მიანაბრე ჩაითრია ეროვნული ბანკის დანაშაულით, საფინანსო პოლიციის ხელშეწყობით, პროკურატურის ხელშეწყობით. თქვენ იცით რა პირობებში ცხოვრობდით, ხომ 9 წელი პატარა გასქურას ვერ ამუშავებდი, თუ ვიღაც არ ლობირებდა და აი 105 მილიონის ბრუნვის კომპანია იყო ყოველ თვეში 105 მილიონი ლარი ბრუნვა. ეს მიზეზი რის გამოც მერაფერაძის გათავისუფლებას ითხოვენ დაზარალებულთა ნაწილი. ითხოვენ გამოსავალს ხედავს გარკვეული ნაწილი, რომ რაღაცა თანხები დაიბრუნოს, სახელმწიფო გვეუბნება, ეროვნული ბანკიც ასახა თუ არ ყოფს, რომ ჩვენ ეს კომპანია გავაჭერეთ, იმიტომ რომ ქვეყნის საფინანსო სექტორს არ შექმნოდა პრობლემები, იმიტომ რომ რეგულირებადის საფინანსო მაგრამ 2346
კრედიტორი ადამიანი მოქალაქე სახელმწიფო რომ გაიწირა და 21 გარდაცვლილი ყავს, ეს არ არის განგაშის ზარების ესე რა ქვია. აბსოლუტურად ქალბატონ ლიკა გასაგებია თქვენი ის ქალბატონმა ვიდრე ბატონ მამუკასთან გადავინაცვლებთ იურიდიულ დეტალებზე. მე როგორც გავიგე, ეს არის ნაწილის შეხედულება ამ შემთხვევასთან დაკავშირებით, რომელიც ანას ნათქვამს გავაგზავნებ. ნაკარნახევია გამოუვალი მდგომარეობიდან, რადგან დაზარალებულთა ეს ნაწილი ვერ ხედავს შედეგს იმ მიმდინარე პროცესებიდან, სადაც ერთის მხრივ მიმდინარეობს სასამართლო პროცესი და მეორეს მხრივ როგორც ზანებთ არც არაფერი არ ხდება. ეს არის მხოლოდ ნაწილის მოთხოვნა. ისევე როგორც ნაწილის მოთხოვნა იყო ფერაძის დაპატიმრება. მე მახსოვს, როდესაც ჩვენ აქციებს ვმართავდით მთავრობის კანცელარიის წინ, ეროვნული ბანკის წინ, იყო ნაწილი მიანაბრე კრედიტორებისა, რომლებიც ითხოვდნენ კომპანიის დამფუძნებლების, კომპანიის მეპატრონეების დაპატიმრებას. მე ვიცოდი, რომ სამართლებრივი პროცესები თუ დაიჭერდნენ კომპანიის რეალურ მფლობელსაც და დამფუძნებლებსაც და დირექტორსაც, ვიცოდი, რომ სამართლებრივი პროცესები ძალიან დიდხანს გაგრძელდებოდა და ეს იყო წლებში გაწელილი პროცესი. ამიტომ კომპანიის კრედიტორების ძალიან რაღაც უმეტესი ნაწილი წინააღმდეგი იყო მათი დაჭერისა, იმიტომ რომ ვიცოდით, რომ ჩვენ თანხებს ვერავინ ვერ დაგვიბრუნებდა მათ გარდა. ამ გზით, დიახ, სახელმწიფო ყოველთვის გვეტყოდა, რომ ეს არის კერძო დავა და კერძო სუბიექტებს შორის დავაში სახელმწიფო მონაწილეობას არ მიიღებს და კონკრეტულად ეროვნული ბანკი პასუხისმგებლობას არ აიღებდა თავის თავზე, რომ ჩვენი თანხები დაგვბრუნებოდა. ამიტომ მაშინ ჯერ კიდევ დასაწყისში ჩვენ საქმის დაკავება, საქმის აღძვრა, სასამართლოში საქმის წარება მოთხოვნის საფუძველზე ხომ არ მომხდარა, მის ქმედებებში იყო გარკვეული კანონთა შეუსაბამობები. ხო, ეს მარტო ის ხო არ არის, რომ საფინანსო კომპანია საქართველოს კრედიტორების ნაწილი რადგან ითხოვდა ეს მოთხოვნა დაკმაყოფილდა. მოთხოვნით ხომ არ ხდება ამ შემთხვევაში ეს? მოთხოვნით შევიდა ზუსტად ეროვნული ბანკის მიერ გამოცემული 20 სექტემბრის განკარგულება გახდა მიზეზი ფაქტიურად და ის ჩვენ აი ბატონი მამუკა იურისტია და შეუძლია იურიდიულად ახსნას განკარგულება, რომლითაც კომპანიას აეკრძალა სახსრების მოზიდვა და დაუწესდა შეზღუდვები, ეს იყო იურისტები როგორც გვიხსნიან, იყო არა დოკუმენტი, იმიტომ რომ მასში არ იყო მითითებული საიდენტიფიკაციო კოდი. ამ დროს არსებობდა ორი საფინანსო კომპანია საქართველოს, მაშინ ჩვენ ჯერ კიდევ არ ვიყავით საქმის კურსში, დეტალებს არ ვიცნობდით. 2008 წელს დაარსებული საფინანსო კომპანია და 2013-ში, ჩვენ ამ დროს ვიყავით 2013-ში დაარსებული კომპანიის კრედიტორები და ეროვნულმა ბანკმა დაუშვა ძალიან მძიმე შეცდომა. კომპანიას დაუწესა შეზღუდვები, რომელიც იყო 2008 წელში დაარსებული და მას ფაქტიურად არ ყავდა არც კრედიტორი, არც ერთი კრედიტორი და მისი ბრუნვა იყო 0. და ზუსტად ამ კომპანიაზე გამოსცა ეს შეზღუდვები. სწორედ ეს განკარგულება გახდა გაჟონა ეროვნული ბანკიდან ამ განკარგულებამ და შემდეგ ეს განკარგულება შეიქმნა იმ კოლაფსის მიზეზი, რაც დატრიალდა შემდგომ კომპანიაში. მე თქვენს წინამორბედებთან ბატონ მამუკა, ან მოქმედთან ან ყოფილებთან, ეს უკვე არ ვიცი დაზარალებულები როგორ არიან ჩამოყალიბებულები, მქონდა ყოველთვის ესეთი კითხვა, რასაც ახლა ქალბატონ ლიკასთან და მაიასგანაც ვისმენ. რამდენად ხედავდნენ გამოსავალს მერაფერაძის დაჭერაში, დატუსაღებაში და რამდენად გადაწყვეტდა ეს 2000-ზე მეტი დაზარალებულის პრობლემას, რომელთაგან უკვე როგორც ქალბატონმა ლიკამ ბრძანა 21 გარდაცვლილიც არის. კიდევ ერთხელ ვამბობ, დღეს არის თუ არა მერაფერაძის გათავისუფლების მოთხოვნა, ნაკარნახები უკიდურესი გამოუვალი მდგომარეობით და რამდენად აქ არის 100%-იანი გარანტია, რომ ეს გადაწყვეტს დაზარალებულთა ფინანსურ პრობლემებს. გისმენთ? მე გიპასუხებთ შემდეგნაირად, რომ მერაფერაძის განთავისუფლების მოთხოვნა ასეთ მასიური მასშტაბი არა აქვს, ბუნებრივია მეანაბრია ჩვეულის. იმ თავიდანვე იყო ისეთი მოთხოვნა, რომ არ ყოფილიყო დაკავებული. მუხლის ისეთი აქვს მიყენებული ამ შემთხვევაში და მიმდინარეობს მეორე ინსტანციაში და სავარაუდოდ მესამე ინსტანციაც იქნება 192, რაც პრინციპში არ მომხდარა და ფერაძე დღეს რეალურად საშეს სიხლის ვალის გულისთვის და მე დარწმუნებული ვარ, რომ შემდგომში თუ ის გააგრძელებს
გამართლებრივ დავას. შესაძლებელია ტრანსფერებას მოხდეს ამ და მასზე ინკრიმინირებული დანაშაულის ფერაძე დღესაც აღიარებს, რომ მას და კომპანიას აქვს ვალი ამ ადამიანების, თუმცა ეს არ არის დანაშაულებრივი ქმედება, უბრალოდ სახელმწიფომ ერთი ეს გადაიყვანა პოლიტიკურ ჭრიში და ფერაძეს ასე სწრაფად და უცებ იმიტომ დააკავეს იმ წელიწადნახევრის უკან, რომ 2300 მიანაბრეს პროტესტი, რომელიც უკვე იყო აგორებული და მნიშვნელოვანი არჩევნებით წინ ახლოვდებოდა, ამიტომ გადაწყვიტეს, რომ ეს ასე მარტივად და სწრაფად მოეგვარებინათ. თუმცა შემდეგ აღმოჩნდა სახელმწიფო ჭრიში და დღეს სახელმწიფოს ორგანოების წარმომადგენლები, მათ შორის ეროვნული ბანკი და სხვები გვიცხადებენ იმას, რომ არასამაკო საფინანსო სექტორზე აუცილებელი იყო რეგულაციები და იცით თქვენ მნიშვნელოვანი რაღაცები შეიცვალა იგივე 51 პირველ მუხტთან დაკავშირებით, ეხლაც იცვლება და ბუნებრივია, მინდა გითხრათ ასევე, რომ დღესაც რასაც აპირებენ საბანკო სექტორში, ბუნებრივია გარკვეული ინტერესი არის და აუცილებელიც კი არის დარეგულირდეს საბანკო სექტორი, თუმცა ეს ისე ხისტად და როგორც ეხლა დღეიდან უნდა დაიწყოს, ასე არ შეიძლება, იმიტომ რომ ესეც გამოიწვევს საბანკო სექტორში და ჩვენ საფინანსო კომპანია საქართველოს დაზარებულებთან ერთად და თითქოს ერთის მხრივ საქმის გამოსწორების მაგერ მივიღებთ კიდე სხვა დაზარალებულებს, რომელიც ბანკებიდან იქნება დაზარალებული, უკვე ბანკებიც იქნებიან დაზარალებულები და ამის გამო მე მოქალაქეს ბუნებრივია მათი კლიენტები. სწორედ ეს მოხდა საფინანსო კომპანია საქართველოს შემთხვევაშიც, იმიტომ რომ ფერაძეს ბიზნესი აუცილებლად უნდა მოქცეულიყო რეგულაციებში, მაგრამ 2300 მიანაბრის ხარჯზე არა. და ნამდვილად 2300-დან 21 გადაცემა არის ბრალეულ სახელმწიფოსი გადამამოყვა მარტივადობა არის ეს არის მნიშვნელოვანი და დღეს სახელმწიფო ამას საერთოდ არ იზიარებს ამ ბრალეულობას და არ უნდა რომ აღიაროს რომ რაღაც პოლიტიკური მნიშვნელობის ფაქტს რომელსაც ვთქვათ არასაბანკო საფინანსო სექტორზე კიდევ ერთხელ მეორდები რეგულაცია ქვია და ეს აუცილებელიც იყო ასე ხისტად ასე ერთი ხელის მოსვლით გააკეთეს და დამთავრდა თითქოს რაღაც არ წარმოვიდგინოთ ესეთი რაღაცა რომ 2300 მიანაბრიდან ჯანმრთელად ამყოფოს ყველა ღმერთმა არამათი მოთხოვნის გამო, იმის გამო, რომ სასამართლო პროცესები იმგვარად წარიმართა და მერაფერაძის უფლებადამცველებმა იმარჯვეს ამ სასამართლო პროცესებზე, მერაფერაძე გამართლდა. ამასთან დაერთო ქალბატონ ლიკა, ქალბატონი მაიას მსგავსი და მიმდევრების მოთხოვნები მერაფერაძის გათავისუფლებასთან დაკავშირებით ისეც იმის გამო მე არ მიმდევარი მე ორივე სერწოში სახელმწიფო თქვენ ხართ მიმდევარი იმისა ქალბატონ ლიკა რომ დაუბრუნდეს მიანაბრეებს თანხები ამას 2300-ზე იზიარებს დარწმუნებული ვარ თქვენ გამოსავალს ხედავთ ეროვნულ ბანკს ვადანაშაული და სახელმწიფო ინსტიტუტის რომელმაც კანონმდებლობით შეუწყო მეჭიაურ ზედამხედველობის სამსახური გამოაყვანინეს მისცე საშუალება ამ კომპანიას რომ ემუშავა მიეზი და 2000 წელს 52 პრიმამულით უნდა გაეჭერებინათ ეს კომპანია არ გააჩერეს პირიქით იმიტომ რომ ქადაგიძის უფლებები შეეზღიდათ იმიტომ თქვი რომ არ კოაბიტაციის მსხვერპლი ამიტომ გააკეთეს ის რომ ზედამხედველობის სამსახური გამოიყვანეს რომელიც ამ ასეთი ტიპის საფინანსო კომპანიებს უწევდა მონიტორინგს და დააკავეს საერთოდ ასე ფარის კონტექსტს მივხვდი და მინდა ხო დავასრულო აზრი ანუ თუ მოხდა ისეო რომ განთავისუფლდა ფერაძე ჩვენი მოთხოვნით მიანაბრეების მოთხოვნით სასამართლოშიც მოიგო პროცესები ეს არ ანთავისუფლებს მერაფერაძეს პასუხისმგებლობისგან არა როგორ უნდა ჩახედოთ არა უნდა ჩახედოთ ციგნის დეტალებს ხო უყურე როგორ არის ცეცხლის ხელშეკრულება ყველა ადამიანთან გაფორმებული ეს შეუულებრად სამოქალაქო დავა არის და ყველა ადამიანი მიიღებს ანუ ფერაძეს აქვს ცეცხლის ხელშეკრულება როგორც კომპანიის ვადიანი ხელშეკრულება ის არის ვალდებული 2300 კაცის წინაშე რომ დაუბრუნოს ეს ფერაძე გამართლდება ამ საქმეში თუ საბოლოო ჯამში დანაშაულს დაუდგინდება უზენაესას სტრასბურგმაც კი რო გაამართლოს ფერაძე შეიძლება გამართლდეს უკანონო მსჯავრობის გამო რომ არასამართლიანი სასამართლოს გამო სტრასბურგის სასამართლო ფერაძეს აუცილებლად გითხოთ გამართლდება თუ გამტყუნდება მას აქვს ქონება რომელთაც შეუძლია რომ პასუხი აგოს ანუ გადაიხადოს ის რამდენიმე მილიონის დავალიანება მას აქვს ქონება რომელიც სწორი მართვის შემთხვევაში თუ ფერაძის მხრიდანაც იქნება ბრძოლობა და სახელმწიფოს მხრიდანაც იქნება ბრძოლობა სტარტაპი იმდენი აქვს ფერაძის ქონებას რომ შესაძლებელი არის ფერაძემს წლების მანძილზე კითხვით გადმოვალ ერთი წუთით შესაძლებელია მადლობა ბატონო ქალბატონ ლიკა და ქალბატონ მაია მაქვს ძალიან ისეთი მარტივი კითხვა თან ქალბატონ ლიკას რაღაც დამატებაც უნდა ბოლოსკენ ეს ყველაფერი თანამიმდევრობა გავიგე იმ მუხზეც აპელირება რაც თქვენ ბრძანეთ ზედამხედველობიდან გამომდინარე ბატონი მაჭარაშვილი რომელსაც შეიძლება მე არ ვიცნობდე ბოდიშვიხდი და ბევრი სხვა პარლამენტარი რომელთანაც კომუნიკაცია გქონია სახელმწიფო უწყებებიდან
დაზარალებულთა წარმომადგენლებს ან მათ უფლებადამცველებს ვინმესგან გაქვთ თუ არა რაიმე მიმართება რომ სახელმწიფო თავის თავზე აიღებდა ამ ვალდებულებას აი ესეთი რაიმე ამდაგვარი ვალდებულება ჩაან სახელმწიფოს მხრიდან სამწუხაროდ ცალსახად ეს დავისაგანია როგორც ეს არის დავისაგანი ჩვენ ესე იგი არაადამიანური ბრძოლის ფასად მივახციეთ -25 გრადუს ყინვაში 70 წლის ქალბატონმა თათა ომარაშვილმა დაიწყო შიმშილობა და მივახციეთ რომ შეიქმნა მოსმენი ჯგუფი პარლამენტში რომელმაც ახლა დადგენილებები გადააგზავნა და აღმასრულებელ ხელისუფლებაში უნდა შეიქმნას მუშა ჯგუფი უწყებათა შორის უნდა პროკურატურის ეროვნული საფინანსო პოლიციის წარმომადგენლები დასხდნენ და იმსჯელონ ჩვენ საკითხთან დაკავშირებით და იმათმა უნდა აიღონ აუცილებლად არა მარტო პოლიტიკური პასუხისმგებლობა ჩვენ საკითხთან დაკავშირებით, არამედ მატერიალურიც უნდა გადაინაწილონ და ეს არის მოლაპარაკების საგანი. ფერაძე სახელმწიფოსა ჩვენ შორის ჩვენ დაუსრულებლები 5-6 წელი სამართლებრივ დავაში ფინანსური და მატერიალური და ფიზიკური შესაძლებლობა ელემენტარულად აღარ აქვს ყოველდღე გვაკლდება ორ კვირაში ერთხელ თითო კრედიტორი. ამიტომ ჩვენი უდიდესი თხოვნა აი ეს მუშა ჯგუფი რაც შეიქმნება მალე შეიქმნას და მიიღონ პრაქტიკული ადამიანებისთვის, კრედიტორებისთვის გადასარჩენი გადაწყვეტილება ფერაძეს თუ ეს გამოსავალი იქნება რომ ფერაძემ უნდა ამუშავოს და გადაგვიხადოს ეტაპობრივად, მაგრამ გარანტიით. ჩვენ უნდა გარანტიით რომ ეს კაცი ამას შეასრულებს და თავის პირობებს ეროვნულმა ბანკმა თავისი პასუხისმგებლობა აუცილებლად უნდა აიღოს. უზრუნველყოფილი სხვადასხვა ქონება არის, აღრიცხულია და ექსპერტის დასკვნებიც არის და კარგი მენეჯმენტის პირობებში შესაძლებელია ამ ქონების გასტუმრება. ჩვენ ჯერ კიდე შარშანს ოქტომბერ-ნოემბერში პრემიერ-მინისტრის სახელზე შევიტანეთ განცხადება, რომელშიც ვითხოვდით, რომ არ გაჩერებულიყო ეს ბიზნესები. თქვენ კი წეგან ახსენეთ, რომ მაინც პირამიდა არისო და როდესაც დაიწყო ეს პროცესები, გიორგი კეპულაძე გამოდიოდა ტელევიზორში და წმინდა პირამიდა არისო ამბობდა, მაგრამ ჩვენ მიგვაჩნია, რომ წმინდა პირამიდის კლასიკურ პირამიდას, რასაც გულისხმობთ, კლასიკური პირამიდის უკან 16 დასახელების ბიზნესი არ ადგას. ჩვენ ფინანსურ პოლიცია და ფაქტობრივი ქონება, რომელიც სამხარაულის ექსპერტიზის დასკვნითაც კი ვფიქრობდა მისი ადვოკატი არა, არ აკმაყოფილებს, მაგრამ შეფასება როგორია. ანუ რამდენად არის შეფასებული მისი ქონება. ჯერ კიდე სამხარაულის ექსპერტიზიდან რომ მოვიდა პასუხები, მისი ადვოკატები ამბობდნენ, რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ბევრად უფრო მეტია და შედარებით ნაკლები დევს შედეგად. ჩვენ კიდე პრემიერ-მინისტრის სახელზე ვითხოვდით, რომ არ გაჩერებულიყო ბიზნესები და ბატონ გურამ აჭარაშვილთანაც როცა ქონდა ინდივიდუალურად შეხვედრები კრედიტორებს, ვითხოვდით, რომ სახელმწიფო დაგხმარებოდა. ჩაესვა დროებითი მართველი, არ გაჩერებულიყო ეს ბიზნესები, ემუშავა და თუნდაც ეტაპობრივად მომხდარიყო თანხების გასტუმრება ხალხზე. რამდენად რეალისტური არის თქვენ კითხავთ და ამით დავასრულებ, რამდენად რეალისტური არის არსებული ბიზნესებით იმ რაოდენობის თანხის გასტუმრება და რაი დაახლოებით რამდენ გადათვლილი თუ გაქვთ რამდენ წელში შეძენთ, რომ მის ბიზნესებთან დაკავშირებითაც მე მაქვს ინფორმაცია, რომ ძირითადად ის ბიზნესებიც მუშაობდა ისე, რომ არანაირი მოგება არ ქონია. თანამშრომლები, რომლებიც დასაქმებული ყავდა, მათ შორის ერთ-ერთ საავადმყოფოში ყოველგვარი ხელფასის გარეშე მუშაობდნენ და მათ მიმართეს არანაირად არასწორი ინფორმაცია გაქვთ. მას შემდეგ რაც გაჩერდა საავადმყოფო, სადაც დიალიზის აპარატები იდგა და სადაც ცეხეპატიტის აპარატი და უძვირფასესი აპარატურა 300.000 ევროა თითო აპარატში გადახდილი და 11 ასეთი აპარატი. შეფასება evaluation-ი ქონების ბოლომდე მომხდარა. არ ვიცით რამდენი არის დიალიზი ერთი წუთი დავასრულებ რა. ისა სახელმწიფო დაფინანსებით დიალიზის ავადმყოფები მთელი კახეთის რეგიონის დადიოდნენ და სახელმწიფო ჯანდაცვიდან იყო ნათქვამი, რომ მხოლოდ ნაწილის დაფარვა შეიძლება. ნაწილის დაფარვა მხოლოდ გავყიდით ამ ქონებას ნაწილია. კი ბატონო, დაახლოებით 30-40% შეიძლება ამოვიდეს თანხის არსებული ვალი რაც არის გასასწრებული და დამთავრდება ამით ეს პრობლემა? არ დამთავრდება ეს პრობლემა. ამიტომ მე ვფიქრობ, იმ 30-40%-ის ღირებულების. ანუ დაახლოებით 18-20 მილიონი ღირებულების ქონების და ამ ქონებაზე განთავსებული ბიზნესის ეფექტური მართვით შესაძლებელია თუნდაც 8 წლის მერე 7 წლის შემდეგ ბოდიშ გიხდით მე საერთოდ არ მაინტერესებს ხა ფერაძის ქონებას რომ რამის გასტუმრება შეძლებოდა ეს კომპანიას არ დახურავდნენ. აქ არის მიზნან მიმართული სახელმწიფოსთან ერთად გაკეთებული თაღლითური სქემა, ქადაგიძის მიერ
დატოვებული ბომბი ნაციონალური მოძრაობისთვის, იმიტომ რომ დღევანდელი პრეზიდენტის მშობლები არიან დაზარალებულები ამ კომპანიის. ეს არის ძალიან დიდი და ჩვენ ვართ მსხვერპლი ყველაფერი ამისად. მივმართავ ეროვნული ბანკის მესვეურებს. პირდაპირ მივმართავ ეროვნული ბანკის მესვეურებს, რატომ ესე იგი თებერვალში, როდესაც პროკურატურამ დაადგინა, რომ იქ არანაირი თაღლითური სქემა და არანაირი კრიმინალი არ არსებობს, მაშინ აპრილის თვეში რატომ დაუწესა შეზღუდვები? რატომ შეეწერა 20 სექტემბერს და 4-თან დაუწესა ისეთ ბოდის გიხდით? ბანკს აქვს მიმართებული ფინანსურ პოლიციაზე თავის დროზე. ხუთი პოლიციამ უთხრა იქ დანაშაულის ნიშნები არ იკვეთება. თებერვალში მიიღო 2016 წლის პასუხი, რომ არ იკვეთებოდა დანაშაული. მე მაინც ეროვნულმა ბანკმა ბოდის გიხდი მაიკო შეაჩერა კომპანია, რომელსაც 0 მიანაბრე ყავდა და შემდეგ დაუწესა 4 ნოემბერს ჩვენ უკვე კანცელარიასთან გქონდა აქცია და 4 ნოემბერს დაუწესა რეგულაციები კვალიფიციურად აღიარა ის, რომელსაც გქონდა ფაქტიურად ისა შემდეგ ჩვენ რეალურად ვისაც ყავდა კრედიტორები. ზაღლის თავი არის დამახული ბატონო გიორგი, ჩვენ ეროვნულ ბანკთან როდესაც მართავდით აქციებს, ვითხოვდით, რომ იმ კონფიდენციალური ინფორმაცია, რომელიც მიწერ-მოწერას, რომელსაც ისა ჰქონდა ადგილი კომპანიასა და ეროვნულ ბანკს შორის 2016 წლის აპრილიდან, როდესაც მიმართავდა ეროვნული ბანკი, რომ კომპანიას შეეცვალა ბიზნეს მოდელი და დაეწია საპროცენტო განაკვეთი და აგრესიული სარეკლამო პოლიტიკა გაეჩერებინა, კომპანია ემორჩილებოდა და მე მაქვს ხელში თამაზ ლობჟანიძის კომპანიის დირექტორის მიერ გაგზავნილი წერილები, რომელშიც პასუხობს ბატონი თამაზი, რომ კომპანია მზად არის დაემორჩილოს ეროვნული ბანკის მითითებებს, შეცვალონ ბიზნეს მოდელი, უბრალოდ სთხოვს იმას, რომ არ მოხდეს როგორც კომპანიის კრედიტორებში, ასევე დებიტორებში აჟიოტაჟი სატეხვა და მათ უკვე საკმაოდ კარგი სახელი ჰქონდათ კრედიტორებში. ხავტონ ლიკა, ხავტონ მაია და ბატონო მამუკას, როგორც თქვენს უფლებადამცველს, ჩვენ მე მგონი მივადევნებთ კვლავ ამ თემას თვალყურს, გასაგებია უკვე ეს განახლებული მოთხოვნები ნაწილი დაზარალებულებისგან. მე ლიკა ლომთათიძეს და მაია ბელიაშვილს მადლობას ვუხდი მობრძანებისთვის. ჩვენ საქმის კურსში ჩავდგებით მომავალშიც, მათ შორის მამუკა ტუსკაძისგან ამ თემასთან მიმართებაში, რომელიც დაზარალებულთა უფლებადამცველი გახდათ. ბატონო მამუკა, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ჩვენ ახლა გავალთ მოკლე რეკლამაზე და ბიზნეს სიახლეებით გიბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში, როგორც კი სტუმრებს გავაცნობთ. სადაზღვევო კომპანია უნისონმა კონკურენციის სააგენტოში საჩივარი შეიტანა. ყვარელში ილიას ტბის მიმდებარედ 40 ნომრიანი სასტუმრო უნდა აშენდეს. ჩირინა ინდაურის ხორცის წარმოებას გეგმავს, რომელიც ბაზარზე ბიუბიუს ბრენდით გაიყიდება. ბიზნეს სიახლეებით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში. სადაზღვევო კომპანია უნისონმა კონკურენციის სააგენტოში საჩივარი შეიტანა. კომპანია საჯარო უწყების ნაწილს კანონის დარღვევაში ადანაშაულებს. საუბარია იმაზე, რომ ზოგიერთი მათგანი ტენდერებში მონაწილე კომპანიებისაგან მხოლოდ ბანკების მიერ გაცემულ საავანსო გარანტიებს იღებენ და ზღუდავს სადაზღვევო კომპანიების მიერ გაცემულ ანალოგიურ დოკუმენტებს. სადაზღვევო კომპანიაში მიიჩნევენ, რომ ამით როგორც მათი, ასევე მათი კლიენტების უფლებები ირღვევა, რადგან სამოქალაქო კოდექსი ამ ორი საფინანსო ინსტიტუტის მიერ გაცემულ დოკუმენტს ერთმანეთისგან არ ანსხვავებს. დოკუმენტს მტკიცებულებად საავტომობილო გზების დეპარტამენტის მიერ გამოცხადებული რამდენიმე ტენდერის მონაცემები ახლავს. ქართული კომპანია Black-Sea Metal-ის სპილენძის გრანულების საწარმო შექმნაში ინვესტიციას განახორციელებს. ჰუალინგის თავისუფალი ეკონომიკური ზონის აღმასრულებელმა დირექტორმა განაცხადა ამის შესახებ. საწარმო ქუთაისის თიშში გაკეთდება, რომელიც კომპანია ჰუალინგს ეკუთვნის. მოლაპარაკებები თითქმის დასრულებულია და მაისში კონკრეტული კონტრაქტების გაფორმებაზე გადავალთ, აღნიშნავს სოსონი ბლაძე და ამბობს, რომ საწარმოში მოხდება სპილენძის ნარჩენების შემოტანა და ახალი ტექნოლოგიების საშუალებით გადამუშავდება, რის შედეგადაც უკვე სპილენძის გრანულები მიიღება, რომელიც შემდეგ სხვადასხვა საწარმოებში გამოიყენება. პროექტ 50 ქონება შენი სასტუმროსათვის ფარგლებში ყვარელში ილიას ტბის მიმდებარედ 40 ნომრიანი სასტუმრო აშენდება. ისთვისაც 5 მილიონი ლარის ინვესტიცია უნდა განხორციელდეს და ახალი სამუშაო ადგილები შეიქმნას. ამ დროისთვის პროექტის ფარგლებში 50 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების უძრავი ქონებაა გაყიდული. სასტუმროების ასაშენებლად განსახორციელებელი ინვესტიციის მოცულობა კი 100 მილიონს აჭარბებს.
კომპანია ჩირინა ინდაურის ხორცის წარმოებას გეგმავს ბაზარზე ბიუბიუს ბრენდით გამოვა ახალი პროდუქტი. ამის შესახებ ინფორმაციას კომპანიის დამფუძნებელი რევაზ ვაშაკიძე გვაწვდის. კომპანია სართიჭალაში კანადური ჯიშის ინდაურის ფერმას გააკეთებს, რომელიც 34 კილოგრამამდე იზრდება. ამ მიმართულების გასავითარებლად ჩირინა 20 მილიონი დოლარის ინვესტიციას გეგმავს. სოფელ ბერბუქში გორის რაიონში თაფლის გადამამუშავებელი საწარმოს მშენებლობაზე ტენდერი ხელახლა გამოცხადდა. წინა ტენდერი, რომელსაც მშენებელი კომპანია ჯერ კიდევ 4 თვის წინ უნდა გამოევლინა, უშედეგო დასრულდა. 10-ვე მონაწილე ტექნიკური დოკუმენტაციის გამო დისკვალიფიცირებულია. მოგვიანებით ერთ-ერთმა ჯეოსერვისმა დაობის საბჭოსაც მიმართა, თუმცა კომპანიის საჩივარი არ დაკმაყოფილდა. კოოპერატივების განვითარების სააგენტოს მიერ გამოცხადებული ტენდერის პირობებით თაფლის გადამამუშავებელი საწარმოს სამშენებლო სამუშაოები 1.233 ლარად არის შეფასებული. ვადა აბულაძე ბიოსტანდარტების შესაბამისი ღუდის ყველის წარმოებას გეგმავს. მან BMG-სთან აღნიშნა, რომ ამისთვის ცხვარს გამოსაზამთრებლად თუშეთში დატოვებენ, რათა არ მოხდეს რძის მავნე ნივთიერებებითა და შხამქიმიკატებით დაბინძურება. ის კოოპერატივის ალაზნისთავის დამფუძნებელია, რომელიც ღუდის ყველს თუშური ტრადიციული მეთოდით ამზადებს და ამერიკაში ექსპორტზე და ადგილობრივ ბაზარზე ყიდის. კოოპერატივში 500-600 სული მეწველი ცხვარია. თუში მეყოლე განმარტავს, რომ ბიოლოგიურად სუფთა ყველზე ევროპაში მაღალი მოთხოვნა და მის რეალიზაციასაც სწორედ იქ აპირებს. ყველას ვისაც ჯერა, რომ საკვებსა და ჯანსაღ ცხოვრებას შორის მჭიდრო კავშირია და უფრო მათ, ვისაც ამის არ სჯერა, გემოვანი რიგით მეორე. გემოვან ბაზარში ეპატიჟება პროექტი გემოვანი და მეორედ მართავს აგროსასურსათო ბაზარს. სადაც გაიყიდება და განსაკუთრებულად წარმოჩინდება გენეტიკურად ქართული წარმომავლობის ენდემური და ქართული ჯიშის სურსათი, რომელზეც მითითებული იქნება სავაჭრო ნიშანი გემოვანი. წახალისდება და აგროსასურსათო პროდუქტების მაღალ ნიშად ჩამოყალიბება საქართველოს მთიანი რეგიონებისათვის დამახასიათებელ აგროსასურსათო პროდუქტებში. ბაზარი 9 მაისს არის დაგეგმილი და ის 10-დან 16 საათამდე თბილისის ივენთ ჰოლში და ფილარმონიის მიმდებარედ გაიმართება. ამის მიზანი გენეტიკურად ქართული წარმომავლობის პროდუქციის პოპულარიზებაა. პროექტი გემოვანი უკვე მეორეჯერ ახორციელებს გემოვან ბაზარს. ეს ჩატარდება თბილისის ივენთ ჰოლში 9 მაისს. ბაზარში წარმოდგენილი იქნება ნატურალური ქართული ჯიშის ტრადიციული წესით წარმოებული პროდუქცია. წარმოდგენილი იქნება 70-მდე ფერმერი, საოჯახო მეურნე და მცირე მეწარმე, რომლებიც ორიენტირებულები არიან მხოლოდ და მხოლოდ აღნიშნული სახით ნაწარმოები პროდუქციის წარმოებისკენ. გემოვანი ბაზარი პირველ ეტაპზე იქნება მხოლოდ თბილისში და შემდეგვე გავალთ რეგიონებში. თბილისში იქნება ყოველკვირეული, გვინდა უკვე ამის ზაფხულიდან დავიწყოთ, მოლაპარაკებები გვაქვს სხვადასხვა ლოკაციასთან და ასევე მინდა მოუწოდო ყველა დაინტერესებულ პირს, ვისაც აქვს ასეთი ლოკაციები და იფიქრებს, რომ გამოდგება ასეთი ბაზრებისთვის, დაგვიკავშირდნენ და განვახორციელოთ ეს პროექტი ერთად. ასევე მინდა თბილისის მერს ბატონ კახიკალაძეს ვთხოვო ჩვენთან სტუმრობა, დაესწროს გემოვან ბაზარს. და ემილ ავდალიანის რუბრიკის დროა საქმიან დილაში, რომელიც დღეს მეწარმე მიხეილ კალანტაროვის ბიზნესზე მოგვიყვება. კალანტაროვის სოლოლაკში ასათიანის ქუჩაზე გუმბათიან სახლში ცხოვრობდა. დღეს კი მის საცხოვრებელს მოხატული სადარბაზოს და ძველი არქიტექტურის გამო ხელოვანები ძირითადად გამოფენისთვის იყენებენ. დილამშვიდობის. დღევანდელ გადაცემაში ჩვენი თემა იქნება შენობა ასათიანისა და მაჩაბლის ქუჩების კვეთაზე, რომლის მაცხოვრებელიც ცნობილი ნავთობმაგნატი მიხეილ კალანტაროვი იყო. ძველ თბილისში ასათიანის და მაჩაბლის ქუჩების კვეთაზე გავლელი შეატყობდა ძალიან ლამაზ შენობას, რომელიც აშენებული არის ნეო-მავრიტანული სტილის არქიტექტურით. შენობა აშენდა 1908 წელს ცნობილი თბილისელი არქიტექტორის ხაზარ სარქისიანის მიერ. შემკვეთი ამ შენობის იყო ვინმე კალანტაროვი, სახელად მიხეილი. ჩვენ სამწუხაროდ ძალიან ცოტა ვიცით ამ ადამიანის შესახებ, თუმცა ის ინფორმაცია, რომელიც გაგვაჩნია, მეტყოლებს იმაზე, რომ ეს პიროვნება იყო ძალიან ფართო ბიზნესმენი, დიდი აქტივები გააჩნდა სანავთობო სფეროში და როგორც ჩანს, ის იყო აქტიურად ჩართული ნავთობის მოპოვებაში სამხრეთ კავკასიაში. ეს არის ქალაქი ბაქო.
როგორც ბევრი სხვა მეწარმე მე-19 საუკუნის ბოლოსა და მე-20-ს დასაწყისში კალანტაროვი ბაქოში ფულის შრომის შემდეგ ბრუნდება თბილისში და როგორც ითქვა, ეს შენობა ზუსტად მისი შეკვეთით იქნა აშენებული. მიხეილ კალანტაროვს ყავდა 5 შვილი და მეუღლე, თუმცა მას ამ შენობაში ცხოვრება დიდი ხანი არ მოუწია, რადგან 1917 წელს და შემდეგ უკვე 1921 წლებში დატყვეულებული მოვლენების შედეგად მას მოუწია ამ შენობის მიტოვება და სხვაგან წასვლა. თუმცა ამ შენობის ისტორია საკმაოდ საინტერესო არის 1921 წლის შემდეგ, როდესაც საქართველოში ბოლშევიკური რეჟიმი მყარდება. მაგალითად ჩვენ ვიცით, რომ ლავრენტი ბერია ერთ-ერთი ლეგენდის მიხედვით ამ შენობაში ცხოვრობდა. როგორც ითქვა, ეს შენობა აშენებული იყო ნეომავრიტანულ სტილში და თუ ჩვენ გადავხედავთ ძალიან ბევრ შენობას თბილისის მასშტაბით, შევაჩნევთ რამოდენიმე მსგავსებას. მაგალითად, თბილისის ოპერისა და ბალეტის შენობასთან, ყოფილ მერიის შენობასთან, თანამედროვე საკრებულოს შენობა თავისუფლების მოედანზე და აი ამ შენობას შორის. ასეთი იყო მაჩაბლისა და ასათიანის ქუჩების კვეთაზე არსებული სახლის და მისი პატრონის მიხეილ კალანტაროვის მოკლე ისტორია. ახლა თანამედროვე ბიზნესებზე და მათ ძირითად ინტერესებზე მოგიყვებით. TBC ბანკმა სტარტაპებისათვის ყოველთვიური პანელური შეხვედრების ციკლი დაიწყო. პირველი შეხვედრა გუშინ ფაბრიკაში ზვია ციკოლიას სესიით გაიხსნა. მან სტარტაპებს თავისი გამოცდილება გაუზიარა და მათ კითხვებსაც უპასუხა. კონკრეტულად რა საკითხები იყო შეხვედრაზე განხილული, ამას უკვე ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში შევეტყობთ. შენ სტარტაპერი ეს იმ თემის სახელწოდებაა, რომელზეც ფაბრიკაში შეკრებილმა სტარტაპერებმა პირველი ლექცია მოისმინეს. თავის გამოცდილებაზე კი მათ ქართველი დიზაინერი ზვია ციკოლია ესაუბრა, რომლის საათებიც მსოფლიოს გარშემო ყველასთვის ცნობილია. პირველ რიგში მე გაუზიარებ ჩემ გამოცდილებას, მოვყვები რაღაც ისტორიებს. როგორ შეიძლება გადალახო სხვადასხვა ბარიერი და როგორ შეიძლება მიაღწევი იმ მიზანს, რა მიზნისკენაც შენ იუტვი. ისე რომ მე მგონი საინტერესო ლექცია უნდა გამოვიდეს. ახალგაზრდა თაობა გაცილებით უფრო აქტიურია ამ საკითხში და მე ვფიქრობ, რომ გაცილებით უფრო მეწარმატებას მიაღწევენ ვიდრე ჩვენი თაობა. ამიტომ მოლოდინი ჩემ შემთხვევაში ახლა მათ მიმართ არის ძალიან პოზიტიური. გამბედაობა, რისკი, მიზანდასახულობა, შრომის მოყვარეობა, ინოვატორობა და სიახლეებისადმი ღიაობა. ეს ის მთავარი საკითხებია, რითაც TBC ბანკი დაინტერესდა და ამ კურსის ფარგლებში შეეცდება სტარტაპერებს ბიზნესის წამოწყებისთვის მნიშვნელოვანი დეტალები პროფესიონალების გამოცდილებაზე დაყნობით ყოველთვიურად შეასწავლოს. პროგრამა სტარტაპერი უკვე ალბათ ყველა მიცის, ვინც ამ სფეროში მოღვაწეობს, ან ამ სფეროთ დაინტერესებულია და იცის ასევე ის ფაქტი, რომ სტარტაპერს აქვს საგანმანათლებლო მიმართულება, რომელშიც ძალიან ბევრ ტრენინგსა თუ სემინარს აკეთებს. ეხლა გადავწყვიტეთ, რომ ცოტათი სხვა ფორმატის სემინარი ან სესია შემოგვეთავაზებინა, რომელიც იყო დამყარებული ძალიან დიდ წარმატებებზე, მაგრამ ეს წარმატებები არ არის აუცილებელი ყოფილიყო ბიზნესიდან. მაგალითად, დღეს ყავს ზვია ციკოლია, რომელიც არის საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ადამიანი. მე რაც მაინტერესებს ამ ხალხისგან, ეს არის რანაირად აზროვნებენ, რა ტვინში რა უდევთ ამ ხალხს, ისეთი რომელიც განაპირობებს იმას, რომ ეს ხალხი ხდებიან ისინი, ვინც არიან. ზოგისთვის წარმატება, ზოგისთვის გამბედაობა, ზოგი არის რაღაცა განსაკუთრებული ერთი ან მეორე ან რაღაცა მეასე მიმართულებით. ასე რომ მე მგონია, რომ ძალიან საინტერესო შეხვედრები გველოდება. სტარტაპ კურსში მონაწილეობას მრავალი სტარტაპერი იღებს, რომელთათვისაც მნიშვნელოვანია დაბალი რისკის პირობებში თავიანთი ბიზნეს იდეების განვითარება. მათი თქმით, TBC ბანკის მიერ ორგანიზებული სესიები სტარტაპერებისთვის ერთგვარი მოტივაციაა, რათა შექმნან რაიმე ახალი და ინოვაციური. ჩვენ პირველ რიგში ვართ პრესტარტაპერები და ჯერჯერობით იდეის დონეზე გვაქვს რაღაცები დაგეგმილი და ძალიან დიდი იმედი მაქვს ამ სესიების დახმარებით, სწორი მიმართულებით წავთ იმ პროექტის კუთხით, რაც დაგეგმილი გვაქვს და რის განხორციელებაც გვინდა. ძალიან დაგვეხმარება როგორც ნეტვორკინგში, იგივე ზოგადად სწორ სოციუმში მოხვედრაში და სწორი კონტაქტების მოძიებაში და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ის პროექტი, რომელიც ზოგადად ძალიან გვინდა, რომ კარგად სწორად წარიმართოს, ამაში სწორად დიდ როლს მიიღებს ეს სტარტაპერ სესიები, რომელსაც ახლა გვთავაზობს TBC ბანკი. სტარტაპ კურსი სრულად დაფინანსებულია TBC ბანკის მიერ. შეხვედრები ყოველთვიურად გაიმართება ფაბრიკაში, რუფტოფზე და ჰოსტელის შიდა სივრცეში. ამიტომ როგორც ორგანიზატორები ფიქრობენ, საერთო ჯამში 80 ბენეფიციარი შეძლებს მასში მონაწილეობის მიღებას. ტაქსის მძღოლებს, რეპეტიტორებს, ძიძებს, პროფილაქტიკის ხელოსნებს
გზავნილის მიღებ პირებსა და სალონში მომუშავე ადამიანებს ბანკში სესხის აღება გაუჭირდებათ და იდეა შეეზღუდებათ ეროვნული ბანკის მიერ მომზადებული დოკუმენტის მიხედვით ამ პროფესიების დასაქმებულ ადამიანებს დაკრედიტებისას ბანკმა და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა კონკრეტული გაიდლაინების მიხედვით უნდა იხელმძღვანელონ, რა წერია დოკუმენტის პროექტში და როგორია თემაზე ამ სექტორებში მომუშავე პირთა პოზიცია, ვიდრე სტუმრებს წარგიდგენ საუბარს თათია ჩაფიჩაძესთან ერთად დავიწყებ, სწორედ ის გააგრძელებს კი არა და გახსნის ამ თემას. თათია, კიდევ ერთხელ მოგესალმები დილა მშვიდობის და ველით, ასე ვთქვათ, ჩვენ ჩართვას ამ თემაზე, რომელიც იქნება გამხსნელი ჩვენი დისკუსიისა. დილა მშვიდობისა, კიდევ ერთხელ ეროვნული ბანკის მიერ მომზადებული დოკუმენტის მიხედვით ბანკები და მიკროსაფინანსო ორგანიზაციები იმ პირებთან მიმართებაში, რომელთა შემოსავალი არ დასტურდება, ვალდებულები ხდებიან სესხის გაცემის პროცედურები მნიშვნელოვნად გაამკაცრონ. სების მიერ მომზადებულ დოკუმენტის პროექტში წერია, რომ ტაქსის მძღოლის, რეპეტიტორის, ძიძის პროფილაქტიკის ხელოსნის, სალონში მომუშავე და გზავნილის მიმღები პირების დაკრედიტებისას ბანკს უნდა გააჩნდეს რელევანტური სტატისტიკური მაჩვენებლების აკუმულირების სისტემა. განვიხილოთ თითოეული მათგანი და გავიგოთ თუ რა მოთხოვნებზია საუბარი. დავიწყოთ რეპეტიტორით. იმისთვის, რომ კერძო პრაქტიკით დაკავებულ მასწავლებლებს ბანკმა სესხი მოგცეთ, ადგილზე ინსპექტირება უნდა განხორციელდეს და შემოწმდეს, რამდენად შეესაბამება იგი რეალობას. დეტალურად უნდა გაანალიზდეს თქვენი მოსწავლეების სია, მათი განრიგი და ტარიფები, რომლებიც ბანკმა რამდენიმე მოსწავლის მშობელთან უნდა გადაამოწმოს. საქმეს ასევე უნდა ერთვოდეს ობიექტის სურათებით, თუ სად ახორციელებთ მათ მიღებას და ყველა ამ კრიტერიუმების დაკმაყოფილების შემთხვევაში სესხის მოცულობა 6000 ლარით უნდა განისაზღვროს. ჩვენ დავინტერესდით, მისაღებია თუ არა რეგულაციები თავად ამ სფეროში დასაქმებულებისათვის და რა რისკებს ხედავენ ისინი მისი დამტკიცების შემთხვევაში. ერთ-ერთი ასეთი გახლავთ ზოგადი უნარების პედაგოგი ლალი მათეშვილი, რომელიც ბანკის მხრიდან გარკვეული სახის ინფორმაციის გადამოწმებაში პრობლემას ვერ ხედავს, თუმცა პროცესების მნიშვნელოვანი გართულება და სების მიერ ლიმიტის დაწესება მიუღებელია. ასეთ შემთხვევაში ჩვენი რესპონდენტი აცხადებს, რომ საჭირო ფინანსების მოძიება უფრო რთული გზებით და რაც ყველაზე მთავარია, უფრო მაღალ პროცენტად მოუწევს. შემოწმებაში პრობლემას ვერ ხედავ. მე არ მომეწონა ეს მეორე ნაწილი, რომ მაქსიმუმ შეიძლება 6000 ლარის დამტკიცება, იმიტომ რომ ეხლა იმ საქმისათვის, რომელიცთვისაც მე სესხი ავიღე, ჩემთვის 6000 ლარი არ იქნებოდა საკმარისი და ჩემთვის ხელი შემშლელი იქნებოდა და ხა ამ შემთხვევაში მაშინ იძულებული გავხდებოდი ანუ არ იმეთქვა ამ საქმეზე, რომელიც წამოვიწყე, ან მიმემართა უფრო ესეთი ცუდი პირობების შემომთავაზებელი ორგანიზაციებისათვის. კერძო პედაგოგიური საქმიანობით მიღებული შემოსავალი ოფიციალურად დარიცხულ ხელფასზე სამჯერ მაღალია ჩვენი მეორე რესპონდენტის შემთხვევაშიც. ნინო ცხვითავა, რომელიც მოსწავლეებს ინგლისურ ენაში ასწავლის, გვიყვება, რომ სესხის აღების მოთხოვნით ბანკს სულ ცოტა ხნის წინ მიმართა და მიუხედავად იმისა, რომ მათი მხრიდან კერძო საქმიანობის სრული შესწავლა მოხდა, სესხის დამტკიცებისას უმეტესწილად მაინც ფიქსირებული შემოსავალი გაითვალისწინეს. არსებული მოთხოვნების კიდევ უფრო მეტად გამკაცრება და მით უფრო ყველა შემოსავლის მქონე თვითდასაქმებულის ერთჩარჩოში მოქცევა მისთვის მიუღებელია და თulis რომ ასეთ შემთხვევაში ან საჭიროებაზე უარის თქმა, ან ალტერნატიული გზების ძიება მოუწევს. ეს გზა კი უმეტეს შემთხვევაში კერძო მსესხებლებთან მიდის, რომლებიც გაცილებით მაღალ საპროცენტო განაკვეთებს აწესებენ და ბუნებრივია ამ სფეროში დასაქმებულ ადამიანებს უფრო მეტად აზარალებს. შეიძლება მოვინდომო გამომდინარე მოთხოვნიდან და ბაზრიდან მოვისურვო, რომ გავზარდო ჩემი ბიზნესი, რაღაცა სხვა შენობა შევიძინო, ინვენტარით დავტვირთო, გარკვეული რაღაცა ინოვაციური დანამატები შევიტანო ჩემს მოღვაწეობაში, მაგრამ სამისოთ აუცილებლად დამჭირდება ფინანსური მხარდაჭერა ბანკის მხრიდან, მაგრამ როგორც თქვით, თუ ყველა ერთ სტანდარტს მოარგებენ, ვინ რამდენს იღებს, არ აქვს მნიშვნელობა და რადგან არავისი არ ფიქსირდება, შესაბამისად არ მოხდება დიფერენციაცია მომხმარებლის, რა თქმა უნდა, მე ვერ მივიღებ იმ შედეგს, მე დავრჩები იმ დონეზე, რა დონეზეც ვარ, რაც რა თქმა უნდა არ არის სახარბიელო და სასურველია, რომ ადამიანმა გაზარდოს თავისი მისწრაფებები და ბიზნესი.
თუ თქვენ ტაქსის მძღოლი ხართ, ბანკის სესხს მხოლოდ იმ შემთხვევაში დაგიმტკიცებთ, თუ თქვენ რეგისტრირებული ხართ, თუ ავტომობილი თქვენს სახელზეა მინიმუმ 6 თვის განმავლობაში და თუ მას ერთვის მანქანისა და ტექპასპორტის სურათები. ასევე უნდა გადამოწმდეს სხვადასხვა მარშრუტებზე ტარიფები და უნდა გამოიკითხოს თქვენი როგორც მცესხებლის ოჯახური მდგომარეობა. თუ სებისმიერ ჩამოთვლილი ყველა პუნქტი დამაკმაყოფილებელია, სესხის მოცულობამ 6000 ლარს არ უნდა გადააჭარბოს. კრიტერიუმები მიუღებელია ტაქსის მძღოლებისთვისაც, რომლებიც აცხადებენ, რომ ასეთ შემთხვევაში მათ ფინანსებზე წვდომა აღარ ექნებათ. უბრალო ხალხი ვერ შეწყვდება მაგას. და არ იქნება ისა და ეხლა ვისაც ბანკში დღეს აქვს ესხი დაუშვა და მე ხვალ დაშირდება და არ მისცემენ, ეგ უკვე ამ ხალხისთვის ძალიან ცუდი იქნება. მე უნდა წახვიდე ვიღაც კერძოს გავნა ისესხო და კერძო კიდე იმ ხელა პროცენტს დაგაკისრებს, რომ შეიძლება ვეღარ გადაიხადო და ვერ გაწვდე და ბანკის თუ მოუმატეს პროცენტს რაღა აზრია, გინა მევახშესთან მისულ ხარ და გინა ბანკთან მისულ ხარ. ამ ეტაპისთვის თუ გაქვთ ეს ეხლა მაქვს ეს. და როგორ შეგამოწმოს რაიმე? არაფერი არა, მე ეხლა პრობლემა არ მაქვს, რომ ეხლა კეცესინდისერი გადამხდელი ვარ და მქონია დავფარე წინა იმაზე და ეხლა რომ დამჭირდა 2000 არანაირი პრობლემა. სესხის ლიმიტი 2000 ლარია იმ შემთხვევაში, თუ თქვენ ძიძად მუშაობთ და ამ თანხასაც ბანკი ადგილზე სამუშაოს ინსპექტირებისა და ანაზღაურებაზე დეტალური ინფორმაციის მიღების შემდეგ დაგიმტკიცებ. თუ პროფილაქტიკის ხელოსანი ხართ და სესხი დაგჭირდათ, საფინანსო ინსტიტუტი სამუშაო ადგილზე ინსპექტირებას განახორციელებს და სხვადასხვა სერვისი ტარიფების შესახებ გადაამოწმებს ინფორმაციას, რომელიც შემდგომ საშუალო მაჩვენებელს შედარდება. გამოკითხავენ ობიექტის მეპატრონეს, საქმეს დაურთავენ სამუშაო ობიექტის სურათებს და დადებითი პასუხის შემთხვევაში თქვენ სახელზე გაცემული სესხის ოდენობა 6000 ლარით იქნება განსაზღვრული. მოთხოვნები პროფილაქტიკის ხელოსნის მსგავსია სალონში მომუშავე პირებისთვისაც, თუმცა მათთვის გაცემული სესხების მაქსიმალური მოცულობა 3500 ლარში ადგენს. კომერციული ბანკების შეზღუდვა მიუღებელია ამ სფეროში მომუშავე პირებისთვისაც, რომლებიც შესაბამის უწყებებს უპასუხისმგებლობაში ადანაშაულებენ. რა თქმა უნდა, ჩემთვის ეს მისაღები არ არის და კიდევ ჩემნაირი ბევრია, ვინც არ იღებს ახლა დღეს არ არის სახელმწიფო სამსახურები და კერძო სამსახურებში კიდევ, ახლა ესეთი ტენდენციაა, რომ ვიღაცა აძლევს ხელფასს, ურიცხავს, ვიღაცა ხელზე აძლევს. ხოდა ასე ვარ მეც, რომ ხელზე ვიღებ და ახლა აქედან ახლა გამცეს თვითონ ხელისუფლებამ პასუხი. მე რა ვქნა? ამ შემთხვევაში თუ დამჭირდა რა ალტერნატივას რას მთავაზობთ? კიდევ უფრო უარესად, ესე იგი გაუარესება მდგომარეობის ვიღაცისგან ისესხებს, მერე ის ვიღაცა ვეღარ გადაიხდის, მერე ესე და იქნება ქაოსი. სავალი ნაწილების შემკეთებელი ვარ რა. დანარჩენი ახლა შემოსავალი არის სადღაცას 1000 ლარამდე. თუ არ დამემტკიცებს ბანკის სესხს, მაშინ კერძო მევახშეებს მივემართავ და ეს ძალიან დამაზარალებს და ცუდი იქნება. თუ თქვენი ყოველთვიურ შემოსავალი გზავნილებზეა დამოკიდებული, ის გათვალისწინებული იქნება მხოლოდ არაუზრუნველყოფილი სამომხმარებლო სესხისთვის. ამასთან გზავნილები უნდა ირიცხებოდეს სტაბილურად 6 თვის განმავლობაში თქვენს სახელზე, ანუ პირზე, რომელსაც სურს სესხის აღება. ამასთან გზავნილის გამომგზავნი და მიმღები უნდა იყოს ოჯახის წევრები და ეს კავშირი უნდა გადამოწმდეს. ამ შემთხვევაში სესხის მოცულობა იქნება 2000 ლარი. ასეთი ეროვნული ბანკის მოთხოვნა, რომელიც ძალაში 7 მაისიდან უნდა შევიდეს, როგორ აისახება ეს ეკონომიკაზე და ზოგადად ფიზიკური პირების მდგომარეობაზე, ეს უკვე ალბათ კონკრეტული დროის შემდეგ გახდება ცნობილი, თუმცა მანამდე ბანკები ვარაუდობენ, რომ სესხის გაცემას მიკვლევადობისა და დადგენის გართულებული პროცედურების გამო მნიშვნელოვნად შეამცირებენ. ასეთ შემთხვევაში კი შანსი იმისა, რომ ასპარეზზე კერძო გამსესხებლები გამოვლენ, მნიშვნელოვნად იზრდება. ჩვენ ამით არ ვიმშვიდობებით თათია ჩაფიჩაძეს, მას კიდევ ერთი ჩართვა ექნება ჩვენი დისკუსიის განმავლობაში. ვთხოვეთ ჩვენთვის ძალიან საინტერესო რესპონდენტებს მოგზანება და საკუთარი მოსაზრებების ამ თემაზე გაზიარება. გიორგი პაპავა, ილეონის ბიზნესის სკოლის ეკონომიკის ასოცირებული პროფესორი, გივი ადეიშვილი, საზოგადოება და ბანკების ეკონომიკური ანალიტიკოსი და მერაბ ჯანიაშვილი, ეკონომიკური ანალიტიკოსი. დილამშვიდობის ბატონებო. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდი მერაბ თქვენგან დავიწყებ. ცოტა ხარ მოგვაყარა ეს რეგულაციები, ნაკლებად გულისხმობ სიახლეები ამ შემთხვევაში ხელისუფლებამ გამომდინარე იქიდან, რომ ნაწილი ბანკებისათან ამბობს, რომ ჩართულები ვიყავით ამ თემის მომზადებაში, ნაწილი და მიკროსაფინანსოების სეგმენტი საერთოდ ამოვარდილია ამ სიტუაციიდან. მარტივად კომუნიკაციის ხარისხს თქვენ
იგივეს დაიკავებდით გადაწყვეტილებების მიღების ადგილას, როგორც დღეს არის, თუ წინარე კონსულტაციებს განსაკუთრებით კომერციულ სექტორთან გამართავდით? არა, რა თქმა უნდა, კომუნიკაციის ხარისხი ჩემი აზრით ძალიან დაბალია, როგორც იგივე კერძო ბიზნესთან, იგივე საზოგადოებასთან, ხო? თუნდაც რომ გამოვიდა ეს რეგულაციები, რომ გაიჟღერდა, როგორც მე არ მომისმენია მათი განმარტებები ამის შესახებ და პირველ რიგში ალბათ საზოგადოებისთვის კეთდება და იმ ხალხს უნდა აუხსნან კარგად, ხო, რა კეთდება და რისთვის კეთდება და კერძო სექტორთან რაც შეეხება, ანუ ორი კვირის წინ, თუ ერთი კვირის წინ გააჟღერეს და 7 მაისს უკვე ამოქმედდება, ხო, ეს ანუ ერთი თვეც არ იყო დარჩენილი რეალურად რეგულაციების ამოქმედება. ხო, პირველ იანვარს უნდა ამოქმედებულიყო 2019 წლისადან. იყო საუბარი, რომ ალბათ დაგეგმილი ქონდათ, რომ 1 იანვარს ამოქმედება, მაგრამ ალბათ 6 თვით ადრე გადაწყვიტეს ამის შემოღება. მაგრამ რა არის იცით, ანუ როგორც ეროვნული ბანკის ერთ-ერთი წარმომადგენლის კომენტარი იყო, როგორც მახსოვს, ანუ ყველა ბანკი ეტევა ამ ასე ვთქვათ. მგონი ერთადერთი კომენტარი. ხო, ერთადერთი კომენტარი იყო ამის შესახებ. ეტევა ამ რეგულაციებში, ამ ახალ ნორმებში. ანუ იქ ხო საუბარია, რომ საზედამხედველო კაპიტალის 25% კვლავ შეეძლებათ, რომ გასცენ ასე ვთქვათ შემოსავლების დაუდასტურებლად, ესე ვთქვათ. ამიტომ ანუ პრობლემა არ ექნებათ ბანკებს. იგივე ასე ვთქვათ, რა პოლიტიკას ახორციელებდნენ იმ დონით ამ პოლიტიკის განხორციელება შეეძლებათ, მაგრამ აი მიკროსაფინანსოებზე ვერაფერს გეტყვით, მიკროსაფინანსოები რამდენი ჯდებიან ამ ფაში. ვეძახით, თუ კი ბანკებს ექნებათ დამატებითი სამუშაო შესაძლებელი, თუ კი საკრედიტო ოფიცრებს ექნებათ განსხვავებული სამუშაო შესაძლებელი, ან უბრალოდ აღარ გახდება ამდენი საკრედიტო ოფიცერი საჭირო. ეს ადამიანები შესაძლოა დადგნენ სამსახურის დაკარგვის წინაშე. ბანკს დაეზრდება ხარჯები ამ საქმიანობების შესწავლის კუთხით, ან უბრალოდ გადაწყობს რომ ეს ხარჯები არ გაწიოს და არ გასცეს ესხები, შესაბამისად, როდესაც ამხელა პროცედურებია გასავლელი. ეს პრობლემად ითვლება თუ არ ითვლება? კი. მოგახსენებთ, ანუ დღეს რომ მაგალითად ჩვენ ბანკში მივიდეთ და უთხრათ, რომ მე ოფიციალური შემოსავალი არ მაქვს, მაგრამ ნუ არ ვიცი, ვარ კერძო მომზადებ ადამიანებს სესხს მომცემენ? ხო არ მომცემენ, არა? ძალიან ცოტა შანსია რომ მოგცემ. ან მოგცემენ ძალიან დაბალ პროცენტად, ან მაღალ პროცენტად და მცირეოდენობით. ბიჭო ახლა მე შეგიძლია ჩვენო და შეგიძლია როგორც საუბარებლოს ეს გისაღება ასევე მიკრო და მცირე ბიზნესში ის ნახულობენ ჩანაწერებს სიტყვაზე რაც გაქვს ასევე ნახულობენ აქამდე ნახულობდნენ ჩანაწერებს უკვე და ისე გვაძლევდნენ ამ ჩანაწერების ხო ის ვალდებულება გაუხდა და ისე ვნახავენ ამ ჩანაწერებს ანუ როგორც აქამდე ხდებოდა ისე არაფერი განსაკუთრებული არ შეიცვლება ერთადერთი ჩვენ თუ იმაზე ვსაუბრობთ რომ ბანკები ვეღარ გასცემენ იმდენ სესხებს, ანუ შეეზღუდებათ მათ სესხების გაცემა და გაუძვირდებათ ასე ვთქვათ კლიენტის მომსახურება, თუ სესხის გაცემა შეეზღუდებათ, ეს კარგია, ლიკვიდობა გაეზრდებათ პროცენტებში შემცირებენ პირიქით შემოყვეცებიან. ტექნიკის მაღაზია, რომელიც ყიდის ტექნიკას და განვადებები ხდება ძალიან მარტივად. ადამიანი, რომელიც არის რეპეტიტორი, ყავს მოსწავლე, ზოგ შემთხვევაში რეპეტიტორებს 10,000-მდეც კი ასდის ყოველთვიური შემოსავალი, ოღონდ დეკლარირების გარშე კი ხდება, ასეთებიც არიან ძალიან წარმატებული რეპეტიტორები. და მას მოუწევს გადაიხადოს გადასახადი. მიკრობიზნესად დარეგისტრირდეს კაპიქს არ გადაიხადოს. გავიგე. ხომ არ გვაქვს საქმე, იგივე კლასიკურად ეს თემასთან, რომ ის ფინანსური განათლების მოდელი, რომელიც შედარებით აპრობირებულია, თუმცა ის გრძელვადიანია და ეს იმას ერთბაშად ეფექტი არ აქვს. ერთგვარად არის მცდელობა ხელისუფლების მხრიდან უფრო რევოლუციურ, მოდი ესე ვიტყვი, გადაწყვეტილებაზე, ანუ ფუშინგზე საიმისოდ, რომ ერთგვარად სხვა ხერხებით დაარეგულიროს ის, რაც მოდის მეტი განათლებით, მეტი ინფორმაციით. მე მერაბის, გიორგი პაპავას ინტერვიუებს გავეცანი და სხვა დისკუსიებს წინა ეთერებში და არსებობს თუ არა რაიმე სხვა მოდელი, რომელიც საზოგადოება და ბანკებს და პირადად თქვენ იცნობთ, რომელიც შეიძლება იყოს ამის ალტერნატივა. პირველ რიგში მსურს თქვა, რომ ის განმარტებები, რაც მე მოვისმინე, ძალიან მწირე ამ რეგულაციებთან დაკავშირებით არ დასახავს მე მგონი სწორედ ამოცანას აღნიშნულ რეგულაციებს, იმიტომ რომ საუბარი იყო ჭარბვალიანობის შემცირებაზე, მაგრამ მეორეს მხრივ ისეთი შტაბეჭდილება შემექმნა, რომ ზუსტად მეორე ამოცანაა ჭრილოვანი არაფორმალური სექტორი, რომელშიც დაახლოებით 700,000-800,000 ადამიანია დასაქმებული, გვინდა არასწორი ფორმით გადმოვიყვანოთ ფორმალურ სექტორს.
სექტორში. რას გულისხმობ არასწორ ფორმაში. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ის ადამიანები, ვინც სოფლის მეურნეობის სექტორშია დასაქმებული, ის ადამიანი, ვინც ტაქსის მძღოლია ან როგორც წესი ძიძა რეპეტიტორი, გარკვეულ ხშირ შემთხვევაში მათი შემოსავალი საკმაოდ დაბალია და მიეკუთვნებიან როგორც წესი დაბალ და საშუალო შემოსავლის ფენას. მე ვერ ვიტყვი, რომ მათ არ უნდათ ფორმალურ სექტორში მუშაობა, უბრალოდ დღეს საგადასახადო და იგივე რაც გვაქვს იმ ფორმით არის შემოთავაზებული, როდესაც მაქსიმალურად ცდილობენ გადასახადები თავიდან აერიდოს, რასაც მე პირადად არ მივესალმებით და რა თქმა უნდა გადასახადი ყველამ უნდა გადაიხადოს, მაგრამ თუ არსებობს ეს ჭრილოვანი სექტორი, მაშინ სხვა мотиваცია უნდა იყოს, რომ მოხდეს ფორმალიზება, ან პირდაპირ შემოვიღოთ, რომ იცი გადასახადების გადახდა აუცილებელია და არა იმ ფორმით, რომ ჩვენ შევზღუდოთ ფინანსურ იდეაში გამოდის, რომ რაღაცა ჭარბვალიანობის თემა არის, მაგრამ ეგეც არის, მეორე მხრივ არის ჭრილოვანი ეკონომიკის მასშტაბების შემცირება, რაზეც მეორე მხრივ სავალუტო ფონდიც იგვითითებს თავისი კვლევებიდან გამომდინარე, თუმცა მიზანი ნაკლები კომუნიკაციის გამო და განმარტებების თითქმის ფაქტიურად არ არსებობის ფონზე ამაზე არსებობს ძალიან მაგარი ამბავი გიორგი სანოშენთან მოვა ფინანსთა მინისტრის მე ცნობილი თემა მე მგონი მოასწარი თქვენთვის გაზიარება როცა ბანკებთან დაკავშირებით გააკეთა პირველი განცხადება ხახნო ვამბობ მთელი პასუხისგებლობით რომ დაახლოებით 2 დღე დავუთმეთ ვიდეო ვერსიის მოძებნას სადაც იგი ბანკებს ოღონდ პირდაპირ ვორდინგით პირდაპირ წესით პირდაპირ სიტყვებით ადანაშაულებს იმაში რაც შემდგომ გავრცელდა ვიდეო ვერსია არ არსებობს. არსებობს მხოლოდ და მხოლოდ გავრცელებული ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არ არსებობს. ამან ყველაფერმა გიორგი ხო აგური დაგურია და დაგვაბნია. გზავნილი რა არის ამისი არაფორმალური სექტორი. ყველაფერი ერთად ხო არ არის შემთხვევაში. რამოდენიმე თემას მინდა შევეხო. პირველი ძალიან სამწუხარო იქნება თუ ეროვნული ბანკის ეს ცვლილებები მართლა იმით არის განპირობებული, რომ რა განცხადება გააკეთა ფინანსთა მინისტრმა და ამის გამო დაჩქარდა ამ რეგულაციების, ეს იქნება ძალიან დამაზიანებელი და ზოგადად ეროვნული ბანკის რეპუტაციის მიმართ, იმიტომ რომ ეროვნული ბანკი უნდა იყოს დამოუკიდებელი და არ უნდა იყოს არანაირად მის პოლიტიკა ოდნავ მაინც იმაზე დაფუძნებული რა განცხადებებს აკეთებს რომელიმე მინისტრი თუ ქვეყანაში რომელიმე რაღაც თანამდებობის პირი. მეორე საკითხი, ანუ არ ვიცი მე თუ ამ ადამიანების ტაქსის ძიძების, არ ვიცი რეპეტიტორების შემოსავლები არ ვიცით, რატო ამბობთ რომ ანუ რამე დოკუმენტი გვაქვს რომ რეპეტიტორებს ჭარბივალი აქვთ, ანუ მე ესეთი კვლევა არ ვიცი, თქვენ თუ იცით, გამოგებინეთ, არ ვიცი ძიძა გამოირჩევიან ჭარბვალიანობით, ალბათ არა, აქ ჭარბვალიანობაზე როცა ვლაპარაკობთ, ხოლმე ალბათ ყველას წარმოგიდგენია უფრო რაღაც ახალგაზრდა ადამიანები, რომლებიც იღებენ რაღაც 300 ლარს, მიდიან ან თამაშობენ, ან რაღაც არ ვიცი რას აკეთებენ და უაზროდ რაღაცა თავის თავზე იღებენ ამ ტვირთს. მე არ ვიცი რომ ვის ჭარბვალიანობაზე ვლაპარაკობთ, ეხლა მაგალითად არ ვიცი რამდენი ოფიციალური დოკუმენტი, მაგრამ ერთ-ერთი ვერსიით ჭარბვალიანობა განიმარტებოდა, როგორც სესხრო გადავიხდი, მე რჩებოდეს ის შემოსავალი, რომელიც რაღაც საარსებოდ მეყოფა, ასე ვთქვათ, ოჯახში. ბევრი ადამიანი საქართველოში ჩემდა სამწუხაროდ, მაგრამ რაღაც ცხოვრობს მშობლების იმედად, თვითონ რაღაც არ ძდენ სიხდის, არ წყალსიხდის, უბრალოდ დადის უნივერსიტეტში რაღაც 1-2 ლექციაზე დაესწრება, მე წავა რაღაც ერთობ. ხა ის თუ თავის შემოსავალს, რომელიცაც მამას ართმევს სესხში იხდის, მედით პრობლემას ხედავ რა ეს მამამისმა მიხედოს და ეს არ არის სახელმწიფოს დასარეგულირებელი საკითხი. მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა აქ რა არის, რომ ჩვენ სადღაცისკენ მივდივართ, არ ვიცით, რატომ მივდივართ იქით და როგორ მივდივართ. მაგალითად, მე რა მახსენა, რომ ეს შემზღუდველი დიდად ბანკებისთვის არ იქნება, მაგრამ მე 100% დადასტურებული ინფორმაცია არ მაქვს, მაგრამ ვიცი, რომ რამოდენიმე საკმაოდ მნიშვნელოვანი ბანკისთვის საქართველოს საბანკო ინდუსტრიაში ეს არის შემზღუდველი, ყველასთვის არ არის, თუმცა რამდენადაც ვიცი, ზოგიერთი მათგანს ისიც კი მოეთხოვა რომ რაღაც გეგმასავით წარადგინოს როგორ დაწევს ასე თქვათ ამ ნიშნულზე. ანუ ის რომ ეს არავის არ შეზღუდავს
მე მგონი არ ჯდებიან, ანუ ეგ განცხადება არ მაქვს. რამდენი დრო აქვს დარჩენილი, ხო დღეს არის ერთ კვირაში ჩაჯდებიან, ერთ კვირაში უნდა მოასწრონ. ძიძებთან გადარეკავენ უცბად ჟურნალისტს გამართვენ და ეგ როგორ უნდა მოასწრონ თუ პრობლემა აქვს. აი ეს უბრალოდ წარმოვიდგინეთ. პირადმანაც დაიწყო ის რომ გავაგრძელოთ. მოსწრებადია ეგ იდეაში? წარმოუდგენელია რომ მაგრამ ხარ ხო თვითონ ხარ დაუფარავს ეს მაშინ უნდა გადავიდეთ იქ სხვა პოლიტიკური პარტია რომ დააბრუნებს რომ დაუფაროთ უსამართლოს ესხები ანუ რაღაცა უნდა მოვიდეთ დაიხეს ფლოტეგრე არაპირება კარგი ეგ ძალიან კარგი და ყველასე ამას დაარღვევენ ბანკები ამ ნორმებს ჯარიმები რამდენი იქნება მათ ეს არის ხო ჯერჯერობით ცნობილი არა კეთილგანწყობაში ჩამოაკვდებათ 10 ქულა თითო ასე დარღვევაზე ალბათ მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია რომ რეალურად თლიანად ანუ იმ ბიზნეს მოდელს რომელთაც ეს სექტორი დღეს ოპერირებს ვცვლით ხო ანუ რომელიღაც ბანკმა გადაწყვიტა რომ მოდი მე არ დავიწყებ რაღაც მარტო ისეთ უხეშად რო თქვა რაღაც მაღალ შემოსავლიან კლიენტებზე ნადირობას და მოდი გავალ რაღაც ამ სეგმენტშიც იქ რაღაც დავაკრედიტებ სადაც ბოლომდე არ ვიცი რისკს ავიღებ ჩემ თავზე მეორე ბანკმა გადაწყვიტა რომ არ ვიცი მე ლომბარდების ბიზნესშიც ჩავერთვები ანუ ყველა ბანკმა თავისი რაღაც კონკურენტული სტრატეგია განსაზღვრა რომლითაც უნდა ამ ბაზარზე ეს შეჯიბრი და ეროვნული ბანკი ეუბნება რომ არა შენ უნდა აკეთო ესე და სად სრულდება ანუ ეს კონკურენციის შეზღუდვა გაუგებარია ხა იმაზე მიკროსაფინანსოებზე და ონლაინ სესხებზე ლაპარაკიც არ არის ხო ისინი სრულიად არაკონკურენტულები გახდნენ თუ რამით შეეძლოთ მათ არ ვიცი ბოლოს როდის ნახეთ რომელიმე მსგავსი რეკლამა ადრე მახსოვს რომ დავდიოდი სულ ეგ რეკლამები იყო ხოლმე და შემოსავალი იყო მედიის არა მხოლოდ სატელევიზიოში მიკროსაფინანსოების თემა და შესაბამისად ესია კი რაღაც დაცულება გინდოდა თაზრის და შემდეგ თათია და მე ისე გავაგზავნე. პირველ რიგში ვფიქრობ რომ როდესაც ჭარბვალიანობაზე გვაქვს საუბარი ზუსტად უნდა განმარტოთ რა განეკუთვნება ჭარბვალიანობას და იგივე როდესაც ფინანსთა მინისტრმა ახსენა რომ სტარტაპის დაფინანსებაზე გვაქვს პრობლემები და შემდეგ ბანკებმაც განაცხადეს რომ იცით ბანკი არ არის იმისთვის რომ ჩვენ სტარტაპ კაპიტალი მივაწოდოთ მცირე და მიკრო ბიზნესს. ვერანაირად ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში სამოხმარებლო სესხები რაც არის გაცემული, ეს არის პირდაპირ აღებული მიკრო და მცირე ბიზნესის წარმომადგენლის მიერ რომ დაიფინანსოს ძირითადი საშუალებები ტაქსის მძღოლმა შეისყიდოს ავტომობილი, სიტყვაზე იგივე რეპეტიტორმა შეიძლება მოიწყოს სამუშაო გარემო და ასე შემდეგ. ასევე ბოლო 3 თვის განმავლობაში შევხვდით 200-მდე მცირე მეწარმეს, რომლებიც პირდაპირ დასაქმებულები არიან სხვადასხვა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში და მიმართავენ კომერციულ ბანკს, რომ გარკვეულ შემთხვევაში იღებენ სამოხმარებლო სესხებს, იმიტომ რომ ბიზნეს სესხები შეიძლება უფრო მაღალ საპროცენტო განაკვეთში იყოს, ან უფრო მეტი პროცედურა იყოს გასავლელი, ამიტომ ჩემი აზრით სამოხმარებლო სესხები, რაც დღეს რა ფორმითაც გვაქვს, ძირითად შემთხვევებში ასევე განკუთვნილია ბიზნეს სტარტაპ სესხებისთვის და ბიზნეს სესხებისთვის და არ არის მხოლოდ ისე რომ ეს არის მობილური ტელეფონის გამოსატანად ან მაცივრის საყიდლად განკუთვნილი. ანა მოგონი რომ თათიას კიდევ ერთი ნაწილით უნდა გავაკეთოთ პრეზენტირება იმ ცვლილებების, რომელსაც ეროვნული ბანკი გვიანოსებს და ნაწილი ძალაში შედის. ფიზიკურ პირებზე სესხების გაცემის შესახებ დებულებაც მოამზადეს სეფში, რომლის მიზანით საქართველოს საფინანსო სისტემის სტაბილური ფუნქციონირებაა და ჭარბვალიანობით გამოწვეული რისკებისაგან სესხებელთა უფლებების დაცვა. დებულება სესხის გაცემის კრიტერიუმებს ადგენს და ის ვრცელდება თითქმის ყველა ტიპის სესხსა თუ კრედიტზე, რომელიც ფიზიკურ პირებზეა გაცემული. თათია ჩაფიჩაძე გვიბრუნდება ახლა თათია შენგანუელით დამატებით განმარტებებს სწორედ ეროვნული ბანკის დებულებებთან დაკავშირებით. თავშივე აღნიშნა რომ ამ დებულების მოთხოვნები არ ვრცელდება იმ ფიზიკურ პირებზე გასაცემ სესხებზე, რომელთა შემოსავლის წყაროა სავაჭრო სამეწარმეო საქმიანობა. სესხები გაიცემა არა სავაჭრო სამეწარმეო მიზნობრიობით და ამასთან სესხების ვალდებულებების სესხის გამცემი ორგანიზაციების წინაშე აღემატება 1 მილიონი ლარის ან მის ექვივალენტს უცხოურ ვალუტაში. ასევე იმ შემთხვევაში თუ სესხების ჯამური ვალდებულებები სესხის გამცემი ორგანიზაციების მიმართ არ აღემატება 300 ლარს და ამასთან სესხებელს საკრედიტო საინფორმაციო ბიუროს ბაზაში არ აქვს ეგრეთ წოდებული ნეგატიური სტატუსი. და ბოლოს მოთხოვნები არ ვრცელდება ფულადის სახსრების უზრუნველყოფით გაცემულ სესხებზე, უზრუნველყოფის ღირებულების და ვადიანობის ფარგლებში თუ კი სესხის უზრუნველყოფილი ნაწილის დაფარვა გამიზნულია ფულადის სახსრების სახით არსებული უზრუნველყოფის საშუალებით. სხვა რამეზეა საუბარია, ანუ საუბარია, რაც დავაკორექტინეთ თათია, როგორია მოთხოვნები და აკრძალვები სესხის გამცემი ორგანიზაციების მიმართ. ისინი რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდნენ, როგორც ერთ შემთხვევაში მსესხებელი, ასევე გამსესხებელი.
დებულების ეს ნაწილი გიორგი საკმაოდ ვრცელია და წერია, რომ ცესხის გამცემი ორგანიზაციის მოქმედი პოლიტიკა ისე უნდა იყოს განხორციელებული, რომ კრედიტების გაცემა ჯანსაღ საკრედიტო ურთიერთობებს ეფუძნებოდეს, რაშიც მოიაზრება ის, რომ თანაბრად იყოს დაცული როგორც მცესხებლის, ასევე ცესხის გამცემი ორგანიზაციის ინტერესები. კერძოდ დაუშვებელია ცესხის გამცემა ორგანიზაციამ ცესხი გასცეს მცესხებლის გადახდის უნარიანობის სრულფასოვანი ანალიზის გარეშე. სრულფასოვან ანალიზში კი მოიაზრება მცესხებლის შემოსავლები, ხარჯები და ვალდებულებები. ამისთვის საფინანსო ინსტიტუტმა უნდა მიიღოს ყველა შესაბამისი დოკუმენტაცია, იქნება ეს სახელფასო ამონაწერითი თუ ცნობა შემოსავლების შესახებ. დაუდასტურებელი შემოსავალი უნდა იყოს გათვალისწინებული მხოლოდ კონსერვატიულად. აქვე აღსანიშნავია, რომ მცესხებლის ყოველთვიურ შემოსავლის წმინდა შემოსავლებსა და გადაახსახდელებს შორის სხვაობა უნდა აღემატებოდეს საოჯახო მეურნეობის საარსებო მინიმუმს. დაუშვებელია ასევე ისეთი კრედიტის გაცემა, როდესაც მცესხებელი მხოლოდ დარიცხულ პროცენტს იხდის, ხოლო ძირს ან ძირის მნიშვნელოვან ნაწილს ვადის ბოლოს. თუმცა ეს მითითებული შეზღუდვა არ ვრცელდება ისეთ შემთხვევებზე, როდესაც საშეღავათო პერიოდი არ აღემატება 6 თვეს იპოთეკური სესხის შემთხვევაში, ხოლო 3 თვეს სხვა ტიპის სესხების შემთხვევაში სესხის მოქმედების განმავლობაში. მესამე მუხლის მე-11 პუნქტში ასევე საუბარია სავალუტო რისკებზე და ნათქვამია, რომ სესხის გამცემა უნდა გაითვალისწინოს ისეთი შემთხვევები, როდესაც მცესხებელ შემოსავლები სესხის ვალუტისგან განსხვავებულ ვალუტაში აქვს, ან როდესაც სესხზე მოქმედებს სვლადი საპროცენტო განაკვეთი. დებულებაში ასევე ვკითხულობთ, რომ პენსიიდან მისაღების შემოსავალი არ შეიძლება გათვალისწინებული იქნას კრედიტის დაფარვის წყაროდ. იმ შემთხვევაში, თუ სესხის გამცემი ორგანიზაციის მიერ სესხი გაიცემა ტრანშებად, ყოველი მომდევნო ტრანშის გაცემამდე სავალდებულოა წინა ტრანშის მიზნობრიობის შესრულების გადამოწმება. კონკრეტული სესხის ვადაზეც არის დებულებაში საუბარი და წერია, რომ იპოთეკური სესხის მაქსიმალურ ვადად განისაზღვრება 20 წელი, უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი სამომხმარებლო სესხის 10 წელი, ხოლო სხვა დანარჩენი სესხებისთვის 4 წელია. და ამ ყველაფერთან დაკავშირებით საინტერესოა ვადები, როდიდან შედის დებულებაში წარმოდგენილი მოთხოვნების ძალაში და სანქციების ნაწილი. რა სანქციებს გამოიყენებს სები დამრღვევი ორგანიზაციების მიმართ და მივიღებთ პასუხს, რომელიც ამ სტუდიაში დაისურვა კითხვის სახით. ცესხის გამცემი ორგანიზაციის მიერ ამ დებულებით გათვალისწინებული მოთხოვნების დარღვევის შემთხვევაში საქართველოს ეროვნული ბანკი უფლებამოსილია გამოიყენოს კანონმდებლობით განსაზღვრული სანქციები, რაც შეეხება ამ მოქმედებას. ამ დებულების მოთხოვნები ცესხის გამცემ სუბიექტებზე ვრცელდება 2019 წლის 1 იანვრიდან. ამ დებულების ამოქმედების შემდეგ ცესხის გამცემ ორგანიზაციებს ეკრძალებათ დაკრედიტების პროცესში მოქმედი რაოდენობრივი სტატისტიკური მეთოდოლოგიის შემდგომი გამოყენება სების მხრიდან მათზე თანხმობის მიღების გარეშე. ათიას მადლობა ჩართვისთვის. უბრუნდებით ჩვენ სტუმრებს. კიდევ ერთხელ შეგახსენებ, რომ ჩვენთან ერთად არიან გიორგი პაპავა, გივი ადეიშვილი და მერაბ ჯანიაშვილი. მადლობა მათ სტუმრობისთვის და ბოლო დეტალი. დებულების მოთხოვნები სესხის გამცემ სუბიექტზე ვრცელდება 2019 წლის 1 იანვრიდან და ამ დებულების ამოქმედების შემდგომ სესხის გამცემ ორგანიზაციებს პროექტი ასე წერია. იგრძალებათ დაკრედიტების პროცესში მოქმედი რაოდენობრივ სტატისტიკური მეთოდოლოგიის შემდგომი გამოყენება სების მხრიდან მათზე თანხმობის მიღების გარეშე. არა, უნდა მითარგმნო. არა, სამი თარჯიმანი პროფესიონალი მოგიყვანეთ. შენ, გიორგი, მერაბი, აგერ გივი არის ჩვენთან ერთად. რაღაცა უნდა შევძლოთ, იმიტომ რომ მე ზარი ახლობელთან შეიძლება. რაღაცა ამდაგვარი, იმიტომ რომ წეღამ საუბრობდით, შეუძლებელია მაისის დასაწყისიდან, მერაბ, ესე. კი, შეუძლებ. ხო, რა უკვე სამწუხარო. გივი. წერია 2019 წლის 1. ბანკირები გამოდიან, პარასკევს ყველა მოისმინეთ ანალიტიკა და დამიდასტურეთ, რომ იყო საუბარი, რომ მოიცა ჩვენ ამას ველოდით 2019 წლის 1 იანვარში და ეხლა რატომ მიდისო და რაღაცა კურსორი დაგვეკარგა მე მგონი და ამიტომ მოგიწვიეთ, რომ ერთად ვთარგმნოთ. ვერ ხვდები, ანუ მეთოდოლოგიის გამოყენება ეკრძალებათ შემდეგ არ ვიცი, ანუ რა კონტექსტი არ ვიცი. ეროვნული ბანკი დაუდგენს რა მეთოდოლოგიით უნდა შეისწავლონ ეს ხალხი. ანუ სტატისტიკა როგორ აწარმოონ მაგას ეთყვის. ალბათ მაგაზეა საუბარი. ამ დებულების ამოქმედების შემდგომ, ნახე. ანუ საკუთარი მეთოდოლოგია. სესხის გამცემ ორგანიზაციებს დაკრედიტების პროცესში, გიორგი, ეკრძალებათ მოქმედი რაოდენობრივ სტატისტიკური, ეკრძალებათ
დღეს რასაც კი ბატონო, მეთოდოლოგიის შემდგომი ეს უკვე წავიდა რაც მერაბმა ახსნა თავის მხრივ, რომ სების მხრიდან მათზე თანხმობის მიღების გარეშე. ეს დაფარვის განაწილება ის მიმდინარეა, საერთო ახალი წესია, პაპავაზე რაღაცა ვრცელდება, ჯანიაშვილზე სხვა, ისაკაძეს არაუშავს პორტფელი აქვს. თუ გივიმრას თქვა, წერა გივი. როგორც ალბათ იქნება რამოდენიმე რისკ მოდელი, რომელიც უნდა გააცნონ ეროვნულ ბანკს, ანუ თავიანთი აქტივების ხარისხის შეფასებისას ალბათ ეს რისკ მოდელები უნდა გააცნონ ჯერ ეროვნულ ბანკს და შემდეგ გამოიყენონ ინდივიდუალურად. სავარაუდოდ ზედამხედველობას უნდა გააცნონ ზედამხედველობის დეპარტამენტს, რა რისკ მოდელები აქვს და შემდეგ და ესე ვთქვათ, გაიარონ ესე ვთქვათ. ანუ გრაფიკი ყველას ერთი და იგივე უნდა გქონდეს, ასე გამოდის ამ ცეცხლის დეტალები მე არ ვიცი, უბრალოდ რაც მომხდა და ლოგიკურად თუ ვიმსჯელებ ეროვნულიდან არ უყურებს არა. საკითხია გამარტება, რომლის ასე ვთქვათ, პრაქტიკაში დანერგვა გაჭირდება ხო, რამდენი გვარი ინტერპრეტაციის საშუალება სიძლება და ბენეფიტები ექნება ყველა ამ რეგულაციას. ბენეფიტი კი არა, ვადები არ ვიცით როდის არის. სავარაუდოდ, ანუ ერთადერთი მიზეზი, რაღაც რომელსაც შეიძლება რაღაც გქონდეს საღი აზრი ამ მთელ პროცესში, რატო შეიძლება ეროვნულმა ბანკმა მსგავსი რეგულაციები შემოიღოს, ეს არის რისკი იმისა, რომ საქართველოს საბანკო სექტორი ნელ-ნელა იწყებს უფრო მეტი რისკის აღებას თავის თავზე, ვიდრე იღებდა წინა წლებში. რაც ბუნებრივია, იმიტომ რომ წინა წლებში ყავდა კონკურენტი, მიკროსაფინანსოები, ონლაინ სესხები და ისინი იყვნენ ამ რისკიან სექტორში, სეგმენტში ასე ვთქვათ შესულები. მოვისმინეთ მათ შორის სწორედ მიკროსაფინანსოების წარმომადგენელი, რომელიც ამბობს, რომ მე რისკს როცა ვიღებ, თუ კი ბანკის შემთხვევაში არსებობს მიანაბრეთა, თქვათ, თანხის მიმართ გარკვეული რისკების გადაზღვა ეროვნული ბანკისგან, მე რისკს ვიღებ კონკრეტულად ჩემ ბიზნესზე, იმიტომ რომ საერთოდ არ მაქვს ანაბრები და როდესაც მე მიწესებენ გარკვეულ შეზღუდვებს, ფაქტობრივად არანაირი შესაძლებლობა აღარ მიჩნდება, მაშინ ორნაწილად უნდა გავყოთ ეს ამბავი. ერთი იყო, რომ ის ადამიანი, ვინც თქვენ ეთერში იყო, სავარაუდოდ გაცემდა ძალიან მაღალ პროცენტში და ეს უფრო სოციალური კუთხით არ მოსწონდა ეროვნულ ბანკს, რომ ამ პროცენტიანი სესხები რა ამბავია, ამიტომ შეზღუდეს ის ნაწილი, ამან გამოიწვია, რომ დაუსტურებელ შემოსავთან დაკავშირებით შეიძლება. ანუ ერთ-ერთი რაც გონია, რომ ჯერ დავიწყოთ რისკებით, 3.7-4%-ამდე არის ვადაგადაცილებული სესხების რაოდენობა საბანკო სექტორში. ამიტომ მე ესე არ უყურებ კატასტროფულად და რისკის დონე მაღალია და ასე შემდეგ. იმ პირობებში, როდესაც განვითარებადი ქვეყანა ხარ, შემოსავალი უნდა გაგეზარდოს, მაშინ რაც ნიშნავს, რომ შემოსავალი არ გეზრდება, ხომ და მაშინ შეიძლება შეგექმნას რისკები. თუმცა ასევე მინდა ვთქვა, რა შეიძლება იყოს ამოცანა, რომ თუ აქვთ ინფორმაცია, რომ სამომხმარებლოს დიდი ნაწილი მოქმედებს იმპორტზე და შემდეგ ეს ზრდის იმპორტს და ამ გზით თუნდაც იმპორტის შემცირება, რაც შემდეგ შესაძლოა დადებითად აისახოს სხვა ფაქტორებისგან განსხვავებით გაცვლით კურსზე, ეს შეიძლება ერთ-ერთი დადებითი ფაქტორი იყოს, თუმცა გრძელვადიან პერიოდში და მე ვფიქრობ, რომ არ იმუშავებს, იმიტომ რომ აღნიშნული რეგულაციები შეაფერხებს ეკონომიკური ზრდას, იმ პირობებში თუ არ გვექნება ინვესტიციების და სხვა ფულადი შემოდინებების ჭარბი რაოდენობით ზრდა და არ იქნება ფულზე წდომის საშუალება, ეს აუცილებლად უარყოფითად იმოქმედებს ეკონომიკას. რა ვერ გავიგე და იქნებ თქვენ და მომყვალიანოთ. ბევრი რამე ვერ გავიგეთ, ხუთივე მაგვინდა. რატოა ცუდი გერმანული მაცივარი, ეს ვერ გავიგე, ხო? რაღაც ამ დაგვარი, ხო. მაგრამ მერებთან კიდე სხვა კითხვა მაქვს. ამ იდეაში სამივესთან მაქვს, იმიტომ რომ მე და ანამ და ჩვენმა გუნდმა ბევრი ვისაუბრეთ ამაზე. თუ ერთის მხრივ არის დეკლარირებული პრეტენზიები კომერციული ბანკების მიმართ. გავიგე. მათი შინაარსი მეტნაკლებად გავიგე. მეორე ხელი იმავე სახელმწიფოსი, ან მესამე, თუ მე-17. რატო აკეთებს ყველაფერს, რომ აღარ არსებობდნენ მიკროსაფინანსოები, ლომბარდები და უკაცრავად ამითი ვინ ძლიერდება? შეიძლება ვიღაცამ ამიხსნას. ეს საინტერესო კითხვა ამას მე თუ ეს ხალხი ცუდი ხალხია, ეს 16 კომერციული ბანკი. კონკურენტებს რატო უსპობთ ხო გარშემო? აღარ იარსებებენ. ეს მეც ვიცით და თქვენც. ანუ ეს რა არის, იცით, ეს ბოლო წლებში დაახლოებით ეგეთკენ მიდის ტენდენცია, რომ ანუ მიკროსაფინანსოებზეც გაიზარდა, იგივე მოთხოვნები გაიზარდა, რომ 1 მილიონი ქეშად უნდა გქონდეთ და ასე შემდეგ და თან ახლა ეს შეზღუდვა, ეს იგივე სესხების გაცემაზე შეზღუდვა ხო სხვილ ბანკებს დიდათ არ შეუქმნის პრობლემას. აი ზუსტად უცვლელ ბანკებს შეუქმნის პრობლემას. ანუ კონკურენციას ამ კუთხით შეზღუდავს და ეს არის ცუდი, რომ ანუ კონკურენცია შეიზღუდება, ისედაც დაბალია კონკურენცია ხო საბანკო ბაზარზე, რომ მაღალია კონცენტრაცია, ამას ყველა აღიარეს SSP და EBRD-ც, მაგრამ ხო, ანუ ჩვენი პოლიტიკა, ასე ვთქვათ, ცენტრალური ბანკის პოლიტიკა იქითკენ მიდის, რომ კიდევ უფრო შემცირდეს ეს კონკურენცია. და უბრალოდ ანუ რას მინდა დავამატო, ისიც რომ აი ბოლო წლებში ხო ჩვენთან
იგივე გასულ წელთან 2016-თან შედარებით ხო 28%-ით გაიზარდა სამხმარებლო სესხები, მოკლევადიანი სესხები და 11%-ით ბიზნეს სესხები. ანუ იქ უფრო დიდის დაგვა, ასე ვთქვათ, მოკლევადიან სესხებში, სამხმარებლო სესხებზეც და ანუ პრობლემა რატო წარმოიშვა, იცი, როგორც მე ვხვდები ახლა ეროვნული ბანკის იმედია ამის გამო დააწესეს ეს რეგულაციები, რომ ანუ ბანკების არასაპროცენტო შემოსავლები ძალიან გაიზარდა. დაახლოებით 25%-ია ბანკების შემოსავლებში არასაპროცენტო წილი, ანუ ეს საკომისიოები, ჯარიმები. ხო, ჩვენ ერთად ვიყავით იმ პრეზენტაციაზე. ხო, დიახ. ანუ ამ ხრივ ესე იგი ეს ნიშნავს, რომ ადამიანებს უჭირთ თავის დროზე სესხის შენატანების დაფარვა და ამის გამო ესე ვთქვათ, მაგრამ რა შეიძლება საქმე ერთი რო დავამატორო. ანუ ახლა ვზივართ ჩვენ აქ ხო სამი ეკონომისტი და ვცდილობთ გავიგოთ ზუსტად რა მიზნის გამო გადაიდგა ეს რეგულაციები, ეს ნაბიჯები, ხო? გერმანული მაცივარი. ხო, გერმანული მაცივარი, რატოა ცუდი და რატოა კარგი, ხო? ცოტა კარგად რო განემარტა ცენტრალურ ბანკს, ხო, სამწუხაროა რომ არ განმარტოს, მაგრამ არსებობს მნიშვნელოვანი, ანუ თეორიები, რომლებიც გვეუბნება, რომ ადამიანები, რომლებიც ისედაც ღარიბები არიან, თუ მათ ისინი იღებენ თავიანთი შემოსავლის დიდ ნაწილს სესხად, ეს ადამიანები შემდეგ ამას ვერ ფარავენ, ხდებიან ეგრეთ წოდებულ შავ სიაში და მომავალი, ანუ რაღაც მომავალი რამოდენიმე წელს რეალურად კარგავენ, იმიტომ რომ უნდა აღიდგინონ, არ ვიცი, მე იწყებენ სამსახურს ეს ახალგაზრდები და ნუ რაღაც პერიოდს თავის ცხოვრებისას რეალურად კარგავენ და ეს არის ერთადერთი კივის მიზეზი ასევე შეიძლება იყოს, რომ იმპორტის შეზღუდვა, უბრალოდ მე იმედი მაქვს, რომ არც ეგ არის მიზეზი და არც ის, რომ ბანკებს მაღალი შემოსავლები აქვთ, ანუ არ შეიძლება ეროვნული ბანკი შეწუხდეს, რომ რამდენი ფული უშოვიათ ამ ბანკებსო და დაიწყოს მათი შეზღუდვა. ხო, ანუ აქ უფრო ჩემი აზრით, თუ რაღაც ამ სოციალური ფაქტორებით განპირობებული ეს ცვლილებები, კიდე შეიძლება რაღაც არგუმენტები ქონდეს, მაგრამ თუ მაქითკენ მივდივართ, მაშინ გაუგებარია ის ძიძა და ის რეპეტიტორი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ არ ამგონია, რომ ეს იყვნენ ის ადამიანები, ვინც მასიურად ხვდებოდნენ რაღაც შავსიებში და ასე შემდეგ. დამატება გინდოდა. ალბათ სამწუხაროდ განმარტების გარეშე ერთს ვისურვებდი უბრალოდ რომ ესეთი ტიპის ფართო შეზღუდვებს ყოველთვის მოყვეს ანალიზი, მოსალოდნელი შედეგები და საზოგადოებად მეტად გათვითცნობიერებული იყოს. აქ ვშეძლობთ რომ იცით კომერციული ბანკები ახლოს არიან ამ ზღვართან, ჯერტი რომც არ იყვნენ ახლოს ზღვართან, ეკონომიკა როდესაც იზრდება, იქ დაკრედიტების დონეც აუცილებლად გაიზრდება და ეს ზღვარს ყოველთვის გადაცდება და ნუ მომავალ პერიოდში აუცილებლად გადაცდება, რომ არ შეიცვალოს და რომ მივიღოთ ეს რეგულაციები. ჩემი აზრით უარყოფითი შედეგები აღნიშნული რეგულაციებიდან გაცილებით დიდი იქნება, ვიდრე თუნდაც სხვა ის ჩარბვალიანობა და ასე შემდეგ. ანუ მანთან ეს ზღვრები დაწესდა გადაამოწმებელ სესხებზე. ხო, ანუ ეხლა წავლენ ბანკები და გადაამოწმებენ, რაღაც ჩახედავენ რა ფული ერთხელ და რაღაც ვიღაცას ფსიჩკებს დაუსვამენ, რომ გადაამოწმეთ და უბრალოდ ამ მეთოდით შეეცდებიან ჩარჯდნენ რაღაც იმაში, მაგრამ დაახლოებით ერთ კვირაში შევიყრებით ისევ მიმდინარე ლაივ რეჟიმში, რადგან ჩვენ უკვე თავს უყრით კომერციული სექტორის მოსაზრებებს ამ თემაზე. დაგროვდა რაღაცა გარკვეული მოსაზრებები, მაგრამ ფუჭია ეს ყველაფერი, თუ არ იქნა ოფიციალური განმარტებები იმ გაიდლაინებთან დაკავშირებით, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ, არსებობს დრაფტის დონეზე და აბსოლუტურად მართალი აღნიშნე, რომ გვიწევს რაღაცა ოთხში შავი კატის ძიება, მაგრამ მე მაინც მადლობელი ვარ თქვენი, რომ ჩვენ თავარ გამოწვევას დღევანდელ საქმიან დილაში ესეთი ვაშკაცურად გაუძელით და მარჩიელობას არ დაემსგავსა ჩვენი დღევანდელი შეხვედრა, მიუხედავად იმისა, რომ ეს თემა თავისი გამჭვირვალობიდან გამომდინარე, რა ვქნა, რომ აქეთკენ მიდიოდა, მაგრამ მე მგონი რაღაც გამოგვივიდა. დიდი მადლობა გიორგი პაპავას, ილია აუნის ბიზნესის სკოლის ეკონომიკის ასოცირებულ პროფესორს, გივი ადეიშვილს, საზოგადოება და ბანკების ანალიტიკოსს და მერაბ ჯანიაშვილს, ეკონომიკურ ანალიტიკოსს. სულ რამდენიმე წუთში HD Forex-თან და დავით ბოტკოველთან ერთად ბრუნდებით უკვე ევრო-დოლარის წყულზე და ძალიან ბევრ საინტერესო თემებზე გადავალთ ანალიტიკით და რუბრიკით, რომელსაც დავით ბოტკოველი წარმოგიდგენთ. მეგობრებო, დაანონსებული თემა ევროს კურსის გამყარების გამო წელს
მის იდეაში მართლაც გენერალურ საავტომობილო შტოს Mercedes-Benz მოგება შეუმცირდება, დოლარის გამყარება გრძელდება, პარალელურად ამ კვირის განმავლობაში ველოდებით შტატებში საპროცენტო განაკვეთთან დაკავშირებულ ძალიან მნიშვნელოვან განცხადებას. რა ხდება ამასობაში მსოფლიო ბირჟებზე? HD Forex-ის ანალიტიკოს ძალიან ბევრი ელოდება, ჩვენ ნახეთ BMG-ზე თქვენი მიმოწერა და აგერ ხალბატონებო და ბატონებო დავით ბოტკოველი HD Forex-ის ანალიტიკოსი არის ჩვენთან ერთად. დავით, მოგესალმებით დილამშვიდობის. როგორ შეაფასებდი გასულ კვირას? მოდი დავიწყოთ ბირჟების მიმოხილვით და შემდგომ უკვე გადავიდეთ პროგნოზებზე. პირველ რიგში აღსანიშნავია კვლავ დოლარის გამყარების პროცესი მთლიანობაში. ფაქტიურად ყველა ვალუტასთან გამყარდა მეტნაკლებად, რა თქმა უნდა, და პირველი ესე ძლიერი გამყარება გამოიწვია ახალზელანდიურ დოლარზე, ფუნტ სტერლინგზე და შვეიცარიულ ფრანგზე. თუმცა ისევ მინდა გავამახვილო ყურადღება ფუნტ სტერლინგთან დაკავშირებით, რადგანაც დიდ ბრიტანეთში ისევ გამოდის ცუდი მაკროეკონომიკური მაჩვენებელი და შესაბამისად რეაქციაც სახეზეა. ფაქტიურად ერთი დღის განმავლობაში დაკარგა ძალიან დიდი პოზიციები, 1.37-50 ნიშნულთან ჩამოვიდა, ეს არის წინა თვეების მინიმუმები. შესაბამისად, ახლა ვნახოთ რა რეაქცია იქნება ბაზარს აი ამ მინიმუმებთან, როგორ ვთქვათ, მოიქცევა უშუალოდ ფუნტ სტერლინგი. თუმცა ეგ დამახასიათებელი რაც იყო, ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი დეტალი უშუალოდ ბრიტანეთისთვის ეს არის, რომ ბოლო 6 თვეა, აი ბოლო 6 თვეს რო გადავალოთ თვალი, მთლიანი შიდა პროდუქტი დიდ ბრიტანეთში იკლებს, არა მარტო წლის მაჩვენებლით, არამედ კვარტლის მაჩვენებლით და თანდათანობით ეტაპობრივად, ესე ვთქვათ, კლების ტენდენცია და არა გამორიცხული, რომ მომავალშიც თუ ესე გაგრძელდა, ესე ვთქვათ, პოლიტიკური ფონი, ეკონომიკური ფონი და ასე შემდეგ მომავალში. დავით, აი მინდოდა მეკითხა, ეხლა აქ ჩვენი კოლეგა და ახალი თანაწამყვანი ბუკა პეტრიაშვილი რო იყო, შანსს არ გაუშვებდა ხელიდან და კითხოთ. შეგეკითხებოდათ და მე პრინციპში ჩავანაცვლებ ბუკას ამ შემთხვევაში. ეს ხომ არ არის დაკავშირებული მაინც Brexit-ის თურბულენტთან და პირადად ჩემთვის შეიძლება ვწდები და შემისწორეთ. გაურკვეველი სავაჭრო ურთიერთობები ევროკავშირთან, რომელსაც რაღაც თავი ბოლო მე პირადად ყოველ შემთხვევაში ამ ორი სუბიექტის ურთიერთობაში ვერ გავუგებ. კი ბატონო, რა თქმა უნდა, პირდაპირ არის კავშირში, პირდაპირ პირდაპირ კორელაცია აბსოლუტურად, იმიტომ რომ ფაქტიურად გამოდის, რომ ევროპა ართმობს ბრიტანეთს, ბრიტანეთს უნდა რომ რბილად გავიდეს, ესე ვთქვათ, ჯერ დადოს ხელშეკრულებები ევროკავშირთან და გადაწიეს გარკვეული სქემები, გადაწიეს ბრიუსელის მთელი ეს კონფერენციები მოხდა, შეთანხმებას ვერ მივახციეთ და ასე შემდეგ. თუმცა გერმანია არ უშვებს ერთგვარად აი ამ ესე ვთქვათ სიტუაციას, რომ რეალობაში მეის პირდაპირ ეუბნებიან, რომ ჯერ გადით, მერე ვთქვათ დავინახოთ რა და როგორ მოხდება ჩვენ შორის ურთიერთობა. ამის გამო იყო, რომ თავის დროზე მეი ჩავიდა დონალდ ტრამპთან და იგივე იქ გააფორმა კიდე დამატებითი ესე ვთქვათ ხელშეკრულებები. Brexit-დან გამომდინარე ელოდებოდნენ გარკვეულ კრიზისებს, გარკვეულ კლებას ეკონომიკისას. რამდენად არის ეს საპროგნოზო ჩარჩოებში თუ კიდე უფრო უარესი შედეგები დადგა დღეს, როდესაც საუბრობთ, რომ პრობლემები აქვს ბრიტანეთის ეკონომიკას. ნაწილობრივ იყო ასევე გარკვეული უცხოური მედია აღნიშნავდა, რომ პირიქით საპროგნოზოსთან დაკავშირებით ჯერ არც მისულა ზღვრამდე ბრიტანეთის ეკონომიკა. კი ბატონო, ვიტყვი იმას, რომ მართლა არ მისულა, ანუ რეალობაში ისეთი კატასტროფული კლება არ განუცდია, თუმცა მაინც საგულისხმო არის ხო, რომ 6 თვე ზედიზედ ესე ვთქვათ იკლებს ეკონომიკა. ეს არ არის ვთქვათ რაღაც მეორადი ქვეყანა, ეს დიდი ბრიტანეთი არის და საფინანსო ცენტრია, რომელიც ამ სტატუსის დაკარგვის რისკის ქვეშ. თავისთავად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მანდი მყოფება ყველაზე მეტი ბანკი, იგივე ამერიკული და შესაბამისად მაკედან გავიდეს ამერიკული ბანკები, ეს ფაქტიურად ძალიან რთული იქნება ბრიტანეთის ეკონომიკისთვის. მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც ინარჩუნებს, ესე ვთქვათ, ანუ ძალიან ესე არ მინდა სურათი დავამძიმო და ინარჩუნებს თავისთავად ბრიტანეთი თავის ფუნქციებს. შესაბამისად, იმედი გვაქვს, რომ მომავალშიც აი ბრიტანეთში ცოტა ესე დასტაბილურდება ეს. ბატონო, ყოველთვის განსხვავებით მათ შორის ჩვენი ეროვნული ბანკისგანაც განსაკუთრებული ენაწყლიანობით და სიხშირით თავისი გამოსვლებისას გამოირჩევა მარიო დრაგი. არც გასული კვირა იყო გამონაკლისი, თქვენ დაანონსეთ წინა ეთერში, რომ იქნებოდა მისი განცხადება, რა იყო ძირითადი გზავნილები ბანკის ხელმძღვანელისგან. ძირითადი გზავნილი არის ორაზროვანი პირველ რიგში. მანდაც პირველ რიგში ეს არის ის განცხადება, რომ ყველაფერი კარგადაა, თუმცა საგარეო ფაქტორებიც თავისთავად
ახდენს ზეგავლენას, აი ესეთი განცხადება გააკეთა. ნუ რა თქმა უნდა, ეხლა ევროზონის ეკონომიკას თუ გადავხედავთ, მთლად ისეთი არ არის, მთლად ისე ლამაზად არა სიტუაცია, როგორც დრაგიმ დაგვეხატა. პირველ რიგში შეეწყო, რა თქმა უნდა, საფრანგეთს და ესპანეთს, ანუ იქაც კი დაიწყო ეხლა ამ ბოლო პერიოდში მთლიანში და პროდუქტის კრება და მოგეხსენებათ, საფრანგეთი მეორე ეკონომიკა არის უშუალოდ ევროზონის და თუ ესე ვთქვათ, ძრები მოხდა საფრანგეთში აი მთლიანში და პროდუქტთან დაკავშირებით, ინფლაციასთან დაკავშირებით, სხვადასხვა მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებთან დაკავშირებით ეს ევროზონას პირდაპირ დააწვება. პირდაპირი გაგებით. ამიტომ იყო რომ ფაქტიურად დრაგის განცხადების შემდეგ ბაზარმა დრაგის არ დაუჯერა. მოდი ესე ვთქვათ. ხშირად ხდება ესეთი რამე, როდესაც აკეთებენ განცხადებას, ვთქვათ და ამ დროს ბაზარი არ უჯერებს, იმიტომ რომ ჩვენც კარგად ვიცით, ხო, ფონი ერთი არის და მეორე სტატისტიკა. რას გვაჩვენებს და რა ვთქვათ, მოლოდინები აქვს. თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ მოლოდინები მართლა კარგი აქვს. მარიო დრაგის მიუხედავად ორაზროვნებისა და შესაბამისად შეეტყო აი ამ ევროს ზუსტად აი ამ განცხადებით, ანუ ფუნტ სტერლინგთან ერთად ევრო არ დაეცა. პირდაპირ გაგებით, ცოტა დაიკლო, თუმცა ისეთი უმნიშვნელო რყევა მოხდა ფაქტიურად, არ ველოდი სიმართლე რო გითხრათ, იმიტომ რომ მე მეგონა რომ უფრო დიდი რყევა მოხდებოდა, თუმცა არა. სამაგიეროდ სტაბილური იყო კრიპტოვალუტებისათვის გასული კვირა შედარებით. სამაგიეროდ სტაბილური იყო, კი ბატონო, ანუ რიგმა კრიპტოვალუტებმა მოიმატეს საკმაოდ ესე დიდი რაოდენობით, მაგალითად იგივე ბიტკოინმა ფაქტობრივად 6%-ით მოიმატა, ეთერიუმმა თუ არა ვწდები 15-16%, საკმაოდ ესეთი მაღალი მაჩვენებლები აქვს, ისევ ჯერ ვეყრდნობით სოროს თავისთავად და იგივე აი კლანებს ესე ვთქვათ, მაგნატებს ესე ვთქვათ, რომ იმედია ისინი დაინტერესდებიან. საერთო ჯამში მგონია, რომ კრიპტოვალუტები ეს მომავლის თემაც არის და შესაბამისად შესაძლებელი არის, რომ ბევრი კრიპტოვალუტა წავიდეს ზევით. და დავით, ბოლოს რა იქნება ამ კვირის, მაისის პირველი კვირის ყველაზე განსაზღვრელი სავალუტო ბაზრებისთვის? პირადად რასელი თქვენ და HD Forex-ის ანალიტიკოსთა გუნდი, რომელი განცხადებები ან გადაწყვეტილებები შესაძლოა იყოს გარკვეული ტრენდის შემოქმედება? პირველ რიგში ისევ შეერთებული შტატებისგან ესე ვთქვათ, ყურადღება და ეს ეხება, რა თქმა უნდა, საპროცენტო განაკვეთს. თუმცა მარტო საპროცენტო განაკვეთი იმდენად არ არის გამსაზღვრელი ამ შემთხვევაში, რამდენადაც გამსაზღვრელია უშუალოდ ფედრეზერვის სხდომა, რომელიც რაღაც გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ფაქტიურად. მათი დაანონსებული არის, რომ უნდა მოუმატოს საბაზისო პროცენტს, მაგრამ როდის მოუმატებს, ჯერ ამ ეტაპზე არ ვიცით. აი ახლა დადგინდება ზუსტად მომავალ რომელ თვეს მოუმატებს, ანუ შეიძლება იყოს სავარაუდოდ ზაფხული, როგორც ჩვევია ფედერალურ რეზერვს, უფრო აგვისტოს თვე და შემდეგ გადაბმითა აქვს ფაქტიურად ხოლმე აგვისტო-სექტემბერი ძირითადში. მეორე მომენტი ეს არის, რა თქმა უნდა, იგივე უმუშევრობის მაჩვენებელი, ძალიან საინტერესო სიტუაცია უმუშევრობის მაჩვენებელთან, იმიტომ რომ ამხელა ქვეყანა არის შეერთებული შტატები და 4% აქვს უმუშევრობის მაჩვენებელი. მაგრამ აქვე ესე ვთქვათ, ეს მოსალოდნელია 4% და აქვე არის მოსალოდნელი, რომ უფრო დაიკლებს უმუშევრობის მაჩვენებელი, პირადად მე ესე მგონია, იმიტომ რომ სეზონური სამუშაოები ახლა უკვე გაიხსნა და შესაბამისად მივიღებთ ამ ალბათ უფრო კლებისკენ ტენდენციას და არ არის გამორიცხული 3.8-მდე, 3.9-მდე ჩამოვიდეს უმუშევრობის მაჩვენებელი. ეს დოლარზე რა თქმა უნდა გადასარევი იქნება და უფრო გაამყარებს დოლარის კი რა თქმა უნდა თავისთავად. ყველაფერი დანარჩენისთვის არსებობს HD Forex-ის ანალიტიკა, რომლის ბეჭდურ ვერსიას სულ რამდენიმე წუთში თქვენ უკვე გაეცნობით BMG-ს ვებგვერდზე. ვიდეო ვერსიას დავით ბოტკოველის ანალიტიკისა ნახავთ ასევე ჩვენს Facebook გვერდზე და bm.g-ზე. მოკლედ, მადლობა დავითს მობრძანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ ახლა გავალთ მოკლე რეკლამაზე, ბატონ დავით ბოტკოველს გავაცილებთ და სულ მალე გიბრუნდებით უკვე ელენე ჩომახიძის და BLC-ის ერთობლივი რუბრიკით. ელენეს სტუმარი კлау BLC-ის მართველი პარტნიორი ალეკ ბოლქვაძე იქნება. ძალიან საინტერესო თემაზე ისაუბრობენ, არ გადართოთ, სულ მალე გიბრუნდებით ელენე ჩომახიძესთან ერთად. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. საქმიანდილის ბოლოს ელენე ჩომოხიძე და ბილცის პარტნიორი და დამფუძნებელი ალეკო ბოლქვაძე დღევანდელ რუბრიკაში სოფლის მეურნეობის სექტორში ინვესტირების მნიშვნელობაზე და იმ ეფექტებზე ისაუბრებენ, რომელიც მიწის უცხოელებზე გასხვისებასთან დაკავშირებით ამ დრომდე გამოცხადებულ მორატორიუმს მოჰყვა და კიდევ მომავალშიც ბევრი ეფექტი უნდა დავითვალოთ. მოკლედ ელენე ჩომოხიძე გვერდება საქმიანდილის ეთერში. გასული წლის ივნისში საქართველოს პარლამენტმა სასოფლო-სამეურნეო მიწის უცხო ქვეყნის მოქალაქეზე გასხვისებაზე მორატორიუმი პირველი მოსმენით მიიღო. ჩვენს მაყურებელსაც ძალიან კარგად ეცოდინება. ამჟამად რა მდგომარეობაც არის აღნიშნულ კანონთან დაკავშირებით, ამასაც მოგახსენებთ. პარლამენტს უკვე შემუშავებული აქვს ორგანული კანონი, მისი საბოლოო ფორმა, ესე რომ ვთქვათ, სახეზე გვაქვს და მისი ინიცირება უახლოეს დღეებში უნდა მოხდეს საკანონმდებლო ორგანოში. მანამდე ჩვენ როგორც ანამ უკვე წარადგინა ბილსის პარტნიორთან და დამფუძნებელთან ალეკო ბოლქვაძესთან ერთად ვისაუბრებთ აღნიშნული კანონის დადებით და უარყოფით მხარეებზე, ასევე სტატისტიკურ მონაცემებზე, რომელიც საქართველოს სოფლის მეურნეობის სფეროში გვაქვს წარმოდგენილი და იმ ეფექტებზე, ეკონომიკურ ეფექტებზე, რაც შეიძლება მოყვეს აღნიშნული კანონის მიღებას, ანუ გულისხმობ უცხოელებზე მიწის გასხვისებას. დილამშვიდობის ალეკო, დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად დილიდან და საშუალება გვაქვს, რომ მაყურებელს კიდევ ერთხელ ჩვენი ეთერის მეშვეობით ცხადია მაყურებელი განებიურებულია იმას, რომ აღნიშნულ კანონთან დაკავშირებით არაერთი დისკუსია შეგვითავაზებია სხვადასხვა წარმომადგენლების ჩართულობით, თუმცა დღეს ჩვენ შევაფასოთ თქვენი მეშვეობით ის თუნდაც სამართლებრივი ეფექტი, რაც შეიძლება რომ გქონდეს აღნიშნულ მორატორიუმს, თუნდაც რა ეტაპზეც დღეს ვართ. რა შეგიძლიათ გვითხრათ პირველ რიგში, რამდენად სწორია და მიზანშეწონილია ისეთ ქვეყანაში, როგორც საქართველოა, აღნიშნული კანონის მიღება და რეგულაციების ამგვარი რეგულაციები მიწაზე ზოგადად. ელენე, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება ამ კანონს და ზოგადად ეფექტს, თუ ჩვენ ვილაპარაკებთ ეკონომიკურ ეფექტზე, მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი ქართული მეურნეობის წარმადობა, ზოგადად სტატისტიკური მონაცემი არის 25%-ია იმასთან შედარებით, რაც ხდება დასავლეთ ევროპაში. ჩვენ ვიყენებთ ჩვენი სახნავი მიწის 50%-ს. ჩვენ შეგვიძლია ჩვენი სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის 8-ჯერ, ანუ 800%-ით გაზრდა. ამისთვის ჩვენ გვესაჭიროება დაახლოებით 12,000-დან 15,000-დან 50,000-მდე ჰექტარზე რო დაიხარჯოს, ეს გააჩნია რა პროდუქცია მოხდეს და საერთო შეჯამებულად გვჭირდება დაახლოებით 7 მილიარდი დოლარი 1 მილიონ ჰექტარზე, რომ ჩვენ დავეწიოთ დასავლეთის ქვეყნებს ან მიუახლოვდით დასავლეთის ქვეყნებს. საიდან მივიღოთ ეს ფულადი რესურსი, ფაქტია. ეს ფული ქართულ კერძო სექტორს არ გააჩნია, არც სახელმწიფოს არ გააჩნია და არც დონორებზე უნდა ვიყოთ გათვლა უნდა კონდეს, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი ფულია. ამ ფულის მოზიდვა შეიძლება მხოლოდ კერძო საერთაშორისო უცხოური ინვესტიციებით. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ გვჭირდება პირდაპირი დასავლური ინვესტიციები ამ სექტორში, აგრეთვე გვჭირდება know-how, ანუ ცოდნა და გამოცდილება ამ ტექნოლოგიები, რაც ამ სექტორში არსებობს. არის სხვა თემები, როგორც სასათბურე მეურნეობის განვითარება, გვჭირდება მოსავლის შემდგომ ინფრასტრუქტურის შექმნა და ასე შემდეგ, რომელიც ჩვენ არ აგვაქვს, ჩვენი სოფლის მეურნეობა საწყის ეტაპებზეა განვითარების ძალიან ჩამორჩენილ დონეზე ვართ. მოდით ვისაუბროთ უშუალოდ ინვესტორებზე, პირდაპირ უცხოური ინვესტიციებზე და იმ შეზღუდვებზე, რომელიც მათ დაუწესდებათ თქვენ საქმის კურსში ხართ აღნიშნული ცვლილებების, თქვენს კომპანიას და თქვენს ძალიან დიდი გამოცდილება გაქვთ ზოგადად ინვესტორებთან საუბრის, მათთან ურთიერთობის, საქმიანი ურთიერთობის და ვფიქრობ, რომ საქმის კურსშიც უნდა იყოთ თუ რა გამოხმაურება მოყვა მათ ამ წრეში აღნიშნული კანონის მიღებას და შეზღუდვებს. რა აზრის არის ბიზნესი და უცხოური ინვესტორები, უცხოელი ინვესტორები აღნიშნულ კანონთან დაკავშირებით? ელენე, სანამდე პირდაპირ გაგცემდით შეკითხვას, გეტყვით როგორ მივედით აქამდე. არსებობდა კანონი, არსებობს უпростоა ჯერ კიდევ ძალაში არის სასოფლო-სამეურნეო მიწაზე საკუთრების შესახებ.
ვაკეთებ 96 წლის კანონია რომლითაც საქართველოს მოქალაქეებს და იურიდიულ პირებს აგრეთვე უცხოეთის მოქალაქეებს და იურიდიულ პირებს ჰქონდათ უფლება საკუთრება ქონოდათ მიწაზე ანუ მიწის მესაკუთრეები გამხდარებდნენ ქართული ოცნება როცა მოვიდა ხელისუფლებაში ერთ-ერთი დანაპირები იყო რომ დაუშვათ შეზღუდავდა უცხოელების მიერ მიწის სარგებლობას მაგრამ რაღაცა ალტერნატიულ პირობებს წარმოაყენებდა ზუსტად ამიტომაც 2013 წლისთვის ასე ვთქვათ მორატორიუმი გამოცხადდა სასოფლო-სამეურნეო მიწის შესყიდვაზე უცხოელების მიერ ანუ უცხოელები ვერ იკანონებდნენ მიწას ვერ იყიდნენ სასოფლო-სამეურნეო ინიციატივა და გადაწყვეტილება შემდგომ რა თქმა უნდა ოპოზიციური პარტიები თუ დაინტერესებული პირების მეშვეობით ეს გასაჩივრდა საკონსტიტუციო სასამართლოში და საკონსტიტუციო სასამართლომ დაადგინა რომ ეს მორატორიუმი არის უკანონო არაკონსტიტუციური რომ თუ ასეთი შეზღუდვის გაკეთება უნდა შეცვალონ კონსტიტუცია ზუსტადაც კანონის შეცვლა საკმარისი არ იყო და კონსტიტუციის შეცვლისთვის გასულ წელს მიიღეს საკონსტიტუციო ცვლილებები და მაგრამ იქ არ მიუთითეს კონკრეტულად დაუშვათ ამ შეზღუდვის შესახებ და თქვეს რომ ამ საკითხს დაარეგულირებს ორგანული კანონი სასოფლო-სამეურნეო მიწის შესახებ და ზუსტად აი აქ ვართ ახლა ორგანული კანონის პროექტამდე მივედით და ამ პროექტის განხილვის პროცესში ვართ რამდენად ჯანსაღია აღნიშნული ორგანული კანონი იმიტომ რომ ისევ დავუბრუნდეთ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებს და შეზღუდვებს რომელსაც ითვალისწინებს აღნიშნული კანონი რა მიმართულებით ხედავთ თქვენ ხარვეზებს და ესე ვთქვათ აი დაუკვირვებელ შეცდომებს რომელიც შეიძლება ითქვას რომ დაუშვეს იმ ადამიანებმა რომლებიც წერდნენ აღნიშნულ კანონს და ხომ არ იყო ეს გარკვეულწილად არარაციონალური და არათანმიმდევრული აი ეს გადაწყვეტილებები რაც მიიღეს კანონმდებლებმა. კი ბატონო, ასეთი სიტუაცია არის აქ, რომ ეს კანონი, ამ კანონით პირდაპირ შეგვიძლია განსაზღვროთ, რომ აი პირდაპირი შესყიდვა მიწის უცხოელის მიერ არის აკრძალული. დიახ. გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც რაღაცა შეზღუდვები არსებობს, თუ უცხოელი წარმოადგენს საინვესტიციო გეგმას თან საინვესტიციო გეგმა უნდა წარუდგინოს შესაბამის ორგანოს. კანონში არ არის განსაზღვრული რა არის ეს შესაბამისი ორგანო. ეს შესაბამისი ორგანო მოიწონებს და შემდგომ გადასცემს მთავრობას გადაწყვეტილების მისაღებად. აქ არც შესაბამისი ორგანოა განსაზღვრული და არც კრიტერიუმები, რითი იხემძღვანელებს ეს ასე ვთქვათ შესაბამისი ორგანო. ეს არის საინვესტიციო ვალდებულება, დასაქმების ვალდებულება, ტექნოლოგიის გადაცემის ვალდებულება, ეკონომიკური ეფექტი უნდა კონდეს რაღაცა პროცენტული თუ ეს გაურკვეველი რას ნიშნავს განიხილავს რა კრიტერიუმებით განიხილავს რა ორგანოა რა კრიტერიუმით ეს არ ჩანს. მეორე რაც ყველაზე ძალიან სავალალო იქნება ჩემი აზრით ჩვენი იმიჯისთვის და საერთოდ საინვესტიციო გარემოსთვის ეს არის რომ ამ კანონს აქვს უკუქცევითი ძალა. ანუ ეს შეზღუდვა რომ უნდა წარადგინო საინვესტიციო გეგმა და რომ უნდა დამტკიცდეს და ასე შემდეგ გავრცელდება იმ უცხოელებზე რომელმაც ეს მიწა წლების წინ იყიდეს. ანუ მე რა მინდა თქვა უკუქცევით კანონის უკუქცევით ძალასთან დაკავშირებით. უკუქცევითი ძალა კანონს ენიჭება, როდესაც დაუშვათ ადამიანის მდგომარეობას აუმჯობესებს. აი ეს არის კონკრეტული პრაქტიკა. აი მაგალითად პირს აქვს მისჯილი 8 წელი ციხე, მიიღეს კანონი, რომლითაც ეს დანაშაული ისჯება 2 წლით და შესაბამისად უმცირდება. ანუ იმ ადამიანს უმჯობესებენ მდგომარეობას. მაგრამ აქ სიტყვაზე უკუქცევითი ძალა გამოიყენება, რომ იმ ადამიანს არ ქონდა საინვესტიციო ვალდებულება, შენ ახლა ავალდებულობ. ანუ უკუქცევითი ძალა დამაზიანებელი იქნება იმისთვის, რა ქვია, ქართული საინვესტიციო გარემოსთვის. ეხლა კიდევ ერთხელ ჩემი აზრით, მართალი გითხრათ, სიტყვა ეხლა დისკრიმინაციულს ყველაფერზე გავიძახით, მაგრამ აქ მართლა ვხედავ დისკრიმინაციის ელემენტებს და რატო? აი რა კრიტერიუმებით, აი ქართველმა იყიდოს და არ დაამუშავოს გვაწყობს აი ეს მომენტი, აი რატო არ უნდა ეხებოდეს ეს ქართველებს? ჩვენ ხო ვამბობთ, რომ სასოფლო-სამეურნეო მიწა არის განსაკუთრებული საგანძური, ასე ვთქვათ, რა, განსაკუთრებული მნიშვნელობა, იმიტომ რომ ჩვენი მოდით ასეთი ლიტერ გამოკვების საშუალებაა, ხო?
ამიტომ ქართველმა თუ განახორციელა სპეკულირება, ხშირად არის ასეთი თემა, რომ მოდით იყიდეთ და დააძინებენ მიწას და ხელს არ კიდებენ. რა მნიშვნელობა აქვს, რატო უცხოელი და რატო არა ქართველი? სიტყვაზე მე ვფიქრობ, რომ მაშინ ქართველებზეც გავრცელდეს ეს ვალდებულება. კი ბატონო, ვიყიდით მიწას, უნდა დავამუშავოთ. კიდე ერთი, ჩვენ გვაქვს დაახლოებით 60-მდე ორმხრივი საერთაშორისო ხელშეკრულება სხვადასხვა ქვეყანასთან, სადაც ვამბობთ, რომ ვეუბნება ეს სიტყვაზე, ავიღოთ ამერიკასთან ხელშეკრულება, ხო? ეკონომიკის ინვესტიციების და თანამშრომლობის ხელშეკრულება. სადაც ვამბობთ, რომ თქვენ მოქალაქეებს ისევე მოვეპყრობით, როგორც ჩვენ საკუთარს, ხო? ანუ რა გამოდის, ჩვენ თუ ეს კანონი მივიღეთ, ამ 60 საერთაშორისო ხელშეკრულებას რას უშვებით? ანუ უნდა დავიწყოთ მაგათი შეცვლა, საფრთხის ქვეშ არის, რა თქმა უნდა და ეს პირდაპირ დაგვაზიანებს. ეხლა მე აუცილებლად მინდა კითხოთ და გავამახვილოთ ყურადღებას საკუთრების იმ ფორმაზე, რა ფორმად შემოგთავაზა პარლამენტმა, ესე ვთქვა და კანონმდებლებმა რა შემთხვევაშიც გარკვეულწილად რჩებათ ესეთი სივრცე უცხოელებსაც, რომ შეძლონ ფლობა და გამოყენება სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის. საუბარი მაქვს იჯარაზე. აი ეს და წილიც რო შევაფასოთ, აი ეს ფორმა, რაც შემოთავაზებულია იჯარის, ის ხანგრძლივობა, რაოდენობა, რაც წარმოდგენილი აღნიშნულ კანონში, რამდენად არის რეალურად, ესე ვთქვათ, სწორი, რომ იყოს ჩადებული და რამდენად ხომ არ არის ეს უბრალოდ ჩანაწერისთვის. ელენე, ძალიან სწორად აღნიშნეთ იჯარასთან დაკავშირებით, ამაზე საუბრობს მთავრობა, რომ საკუთრება არაა საჭირო იჯარით აიღონ, მაგრამ იჯარა არ არის ალტერნატივა საკუთრების. იჯარის დროს უცხოელი არ გაანახორციელებს იმ ინვესტიციებს, რაც საჭიროა. მოდით აი ესეთი შედარება გავაკეთოთ, როდესაც ადამიანი დაუშვათ ქირაობს ბინას, ხო? რა თქმა უნდა, ის რაღაც კაპიტალურ დაბანდებას ამ ბინაში რემონტს არ განახორციელებს, არ მოუვლის. იგივე ანალოგიით ავიღოთ იჯარა. უცხოელი, რომელსაც მიწა იჯარით აქვს აღებული, მაქსიმალურად შეეცდება ეს მაქსიმალურად გამოფიტოს, გამოიყენოს, არ სასუქებს არ შეიტანს. რაც შემდგომში ამ მიწის გაუარესება იქნება, ეროზიული პროცესები დაიწყება. ეს არ არის ალტერნატივა. თან სამართლებრივადაც იჯარის ხელშეკრულების შეწყვეტის საფუძვლები არსებობს სამოქალაქო კოდექსში და ბევრად უფრო, ასე ვთქვათ, ცუდ მდგომარეობაში არიან. ეს მოინდომა მესაკუთრება და შეუწყვეტა. ეს ადამიანი, ინვესტორი, როდესაც ფულს დევს, დროს ხარჯავს, მოსავალი მოაქვს და უცბად ზრუნავს ამაზე და უცბად უწყდება ხელშეკრულება. მაგრამ თუ ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ახლა იჯარის ხელშეკრულებას გავაკეთებთ 50 წლიანს და უფრო მეც და შესაბამისად, მაშინ ეს უტოლდება საკუთრებას. რეალურად ამაზეც იყო საუბარი, რომ არ იზარალებენ, ესე რომ ვთქვათ, აღნიშნული ინვესტორები, იმიტომ რომ იჯარა იქნება გრძელვადიანი და ფაქტობრივად ისინი ვერც იგრძნობენ საკუთარ თავზე და საკუთარ ბიზნესზე. ასეთი განმარტებები გაკეთდა თავის დროზე ამ ადამიანების მხრიდან ის მუშაობდა აღნიშნულ კანონზე და ამ შემთხვევაში თქვენ აფიქსირებთ იმ მოსაზრებას, რომ რეალურად აზრი არ აქვს. გრძელვადიან იჯარას პარალელივითაი გავონა როგორც აღნაგობის ფორმა სიტყვაზე იქ საკუთრების ერთ-ერთი საკუთრების ხო, როდესაც იქ რეალურად არ გეკუთვნის, მაგრამ 99 წლის გაქვს ეს უფლება, ხო, ეს გატოლებულია საკუთრებასთან. ამიტომ ხა მაშინ თავის მოტყუება გამოდის ესე რომ იჯარა არის და არა საკუთრება. თუ ხა 99 წლით გაქვს იჯარა, ეს იგივე საკუთრებაა და ეს ჯობია ამაზე არ გავამახვილოთ ყურადღება და დავტოვოთ როგორც არის, ვიდრე ვილაპარაკოთ რომ რაღაცა შევცვალოთ, იმიტომ რომ ეფექტი ერთ და იგივეა. რა 99 წლით გაქვს იჯარა და თუ ამის დარღვევა არ შეუძლია და თუ დაარღვევ, მაშინ თლიან თუ დაგინაზღავროს, მაშინ ეს საკუთრებასთან მიახლოებული ფორმაა. ამ თემაზე ალბათ დაუსრულებლად შეგვიძლია საუბარი ჩვენ და არაერთხელ ყოფილა კიდეც როგორც დასაწყისშიც აღვნიშნეთ ჩვენი ეთერის მეშვეობით, სხვადასხვა გადაცემების მეშვეობით. ჩვენ მოვისმინეთ ეკონომისტების შეფასება, ჩვენ მოვისმინეთ კანონმდებლების შეფასება და ცხადია ჩვენ კონკრეტულ შედეგებზე ახლა ვერ ვისაუბრებთ, სანამ ეს კანონი არ ამოქმედება, სანამ რეალურად კანონი არ შევა ძალაში და რაღაც პერიოდი არ გავა და არ გვექნება უკვე კონკრეტული შედეგები კერძო სექტორისგან. მაგრამ მინდა გთხოვოთ, სანამ დავასრულებთ ეთერს, რომ თქვენ როგორც იურისტმა და თქვენ როგორც პრაქტიკოსმა იურისტმა, რომელსაც როგორც აღნიშნე გამოცდილება გაქვთ საერთაშორისო წარმომადგენლებთან, ორგანიზაციების იქნება თუ კომპანიების იქნება, ამ ადამიანებთან ურთიერთობის გამოცდილება და ასევე ცხადია ბრძანდებით იურისტი, რამდენად ესე ვთქვათ, აი მიზანშეწონილი იყოს, სამართლიანი
სამართლებრივი კუთხით მხოლოდ და მხოლოდ რომ აი რამდენად თანმიმდევრული იყო ის გადაწყვეტილებები და ნაბიჯები, რომელიც განახორციელეს იმ პირებმა, რომელმაც განახორციელეს ინიცირება აღნიშნული კანონპროექტის და რამდენად სამართლებრივად როგორ შეაფასებდით, თქვენ როგორ შეაფასებას მისცემდით? მადლობთ, მოგახსენებთ, რომ ჯერ ეს არის კანონპროექტი. ამიტომ ჯერ არ არის კანონი და შესაბამისად ვიმედოვნებ, რომ ბევრი რაღაცა გამოკეთდება და ჩვენ ვისაუბრეთ იმ მხარეებზე, რაც პრობლემატურია და რა თქმა უნდა ეს ძალიან შეუშლის ხელს ინვესტიციების მოზიდვას და გავიხსენოთ საქართველოში წარმატებული ინვესტიციები, მაგალითად ფერერო თხილის სფეროში, როდესაც ფერერომ ეს საქმე დაიწყო, თხილის ექსპორტი უსწრებდა მაგ დროს ღვინის ექსპორტს. წარმოგიდგენიათ, რამხელა ასე თქვა და დარგი განავითარა ფერერომ. ავიღოთ იმერეთი გრინერი, ასე ქვია, სასათბურე მეურნეობა იმერეთში, რომელიც ასევე უცხოელების ხელშია და მათმაც ახალი სიტყვა შეიტანეს ამ მიმართულებით, იმიტომ რომ სასათბურე მეურნეობები ასე განვითარებული არ იყო და ჩვენ ხედავთ, რომ მათ სულ რაღაცა 7 ჰექტარზე აქვთ ფანტასტიკური შედეგები. საბედნიეროდ წარმატებული მაგალითები გვაქვს საქართველოში. მე ვერ ვიტყვი რომ ძალიან ბევრი და თქვენც ალბათ დამეთანხმებით, მაგრამ გვაქვს მაინც ამ ეტაპზე ის მაგალითები იმ კომპანიების წარმატებული საქმიანობის, რომლებმაც ინტერესი გამოთქვეს საქართველოში, დაინტერესდნენ ქართული მიწით, დაინახეს მისი პოტენციალი და რეალურად მათ გარკვეული სარგებელიც მოქონდათ ჩვენ ეკონომიკაში, საკმაოდ დიდი წვლილი ჰქონდათ. დიდი, შეგვიძლია ესეც ვთქვათ. ძალიან დიდი მადლობა ალეკო იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად და მეტად მნიშვნელოვან საკითხს დაუთმეთ თქვენი ყურადღება და საინტერესო ანალიზი შემოგთავაზეთ. რასაკვირველია მაყურებელს შევახსენებ, რომ როგორც უკვე დასაწყისშიც აღნიშნა, პარლამენტში ინიცირება აღნიშნული ორგანული კანონის უახლოეს დღეებში მოხდება. ჩვენ აუცილებლად მიუბრუნდებით ამ თემას და რასაკვირველია, როგორც უკვე აღნიშნე, გაგვიჭირდება კონკრეტულ შედეგებზე საუბარი, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია კომპეტენტურ სტუმრებთან ერთად გავთვალოთ რეალურად და ეს პროგნოზირება მოვახდინოთ დაახლოებით რა შედეგები შეიძლება მოიტანოს ამა თუ იმ საკანონმდებლო ცვლილებამ, ასე რომ დაველოდოთ, ნუ გავუსწრებთ მოვლენებს, აუცილებლად დაუბრუნდებით ჩვენ მიწის შესახებ კანონს ჩვენი ეთერის მეშვეობით. კანონს ამოქმედების შემდეგ კონკრეტულ შედეგებს, ეფექტებს და რა თქმა უნდა მომავალში იმ კონკრეტულ რისკებს, რომელიც შესაძლოა ამ საკითხთან დაკავშირებით ინვესტორებს, თუ კონკრეტული კომპანიების მფლობელებს შეექმნათ და შესაძლოა მომავალში საინვესტიციოდ განკუთვნილ ამ შემთხვევაში მსურველებს კონკრეტული პროექტების. მოკლედ ეს ელენე ჩუმახიძე იყო, მასთან ერთად ბილსის პარტნიორი და დამფუძნებელი ალეკო ბოლქვაძე საუბრობდა ძალიან საინტერესო თემაზე. ჩვენ ამით კი საქმიან დილას ვასრულებთ. წინ ქალების ნარატივი გელოდებათ გვანცალ აღიძესთან ერთად ზუსტად 11-ზე და ზუსტად 3-ზე ბექა პოციკაძე და დათო ჯალაღონია ჩაგაყენებენ ბიზნესისა და ეკონომიკის მთავარი ამბების საქმის კურსში. ასე რომ ხვალამდე გემშვიდობებით და ხვალ დილის 8-ზე ხვდებით ერთმანეთს.